შევეხოთ ყველაზე ესეთ უცნაურ პრობლემას, როგორც არის შექსპირის საკითხი, მისი ვინაობის საკითხი, ანუ ვინ იყო შექსპირი. ამის შესახებ ძალიან მოკლედ, მაგრამ ამომწურავად წერდა ბორხესი თავის სტატიაში შექსპირის გამოცანა. ანუ აქ ფაქტურად ფანტაზიას საზღვრები არ აქვს რა. ანუ ერთი ვარიანტია, რომ შექსპირი იყო შექსპირი. ის სტრატფორდელი დრამატურგი დაბალი ან საშუალო ფენის წარმომადგენელი, მაგრამ არის ვერსია, რომ ის პირველი სურათი ხო, რომელიც არის, რომ ეს არის ნიღაბი და ნიღბის უკან იმალება, რაც არისტოკრატია. აქ ხა ვერსიებს უბრალოდ საზღვარი არ აქვს. არის ასეთი ვერსია, რომ თქვათ, არაერთი ადამიანი, არამედ კოლექტივი იყო, ცოლ-ქმარი იყო, პიესების ავტორი. გავრცელებული იყო ასეთი ვერსია, რომ ფრენსის ბეკონი იყო, ანუ თითქოს ასეთი ინტელექტუალის გარდა ვერავინ დაწერდა რა, ასეთ გენიალურ პიესებს. ბევრი იზიარებდა, თქვათ, ნიცშე იზიარებდა ვერსიას, რომ შექსპირის უკან იმალება ბეკონი. არის ასეთი ფანტასტიკური ვერსია, რომ ერთი და იგივე ადამიანი არის დონ კიხოტის ავტორი და ჰამლეტის ავტორი. ამ როგორც ჰამლეტს წერია, რომ შეშლილობას აქვს თავის ლოგიკა, მეთოდი, რაღაც საფუძველი, ხო? ამ ვერსიასაც აქვს რაღაც ერთი ლოგიკა. რატომ? იმიტომ ეს არის გავიხსენოთ რენესანსის ეპოქის დასასრული. რენესანსი ეს არის ტიტანური პიროვნებების ეპოქა. ხო, ასპარეზზე გამოვიდნენ ტიტანური პიროვნებები, მიქელანჯელო, ანუ ასეთი ტიტანები, ხო, ლეონარდო და ასე შემდეგ, ხო? მათი იდეალები იცით, ხო, ანუ უკვე კრიზისი არის რა. რომ ეს იდეალები დაიმსხვრა რა. რაც გააჩნდა რენესანსს და ჩვენ ხედავთ, რომ ორივე პერსონაჟი თავს იგიჟიანებს, როგორც დონ კიხოტი, ასევე ჰამლეტი, ხო, რაღაც გავსება მათ შორის არის. ახლა ასეთი ფანტასტიკური ვერსიები დონ კიხოტიც ერთმა ადამიანმა დაწერა და ჰამლეტიც მას ცოტა უცნაური იყო, რაღაც გავსება არის, ხო, მათ შორის. უბრალოდ კრიზისის გამოსახველია ეს, ანუ როცა შემოდის ეს სიგიჟის თემა, რა შეშლილობის თემა, ხო? ანუ ჩემთვის მაგალითად ღია არის ეს პრობლემა შექსპირის ვინაობის ღია დარჩება და ალბათ არც არის თავარი არის ის ტექსტები, ხო? როგორც ვიცით, თეატრს, ანუ გლობუსი ერქვა, ხო, შექსპირის რაღაც მოვაწეოდა და ამ თეატრს ჰქონდა ასეთი წარწერა. მთელი სამყარო თეატრია. ანუ მთელი სამყარო, ანუ ყველა მსახიობს, ყველა რაღაც როლს თამაშობს, ხო? ეს საკმაოდ ისეთი ძველი ასეთი ტრადიცია არსებობდა ასეთი გაგების. მაგალითად, არ ვიცი რამდენად პირველი აღმოჩენია, მაგრამ ერთ-ერთი პირველი პლატონი იყო, რომელიც ამის შესახებ წერდა, მაგალითად კანონებში წერდა, რომ ადამიანები არიან როგორც თოჯინები, მარიონეტები ამ სიტყვას ხმარობს და მხოლოდ ოდნავ არიან ზიარებული ჭეშმარიტებას. ადამიანი არის სათამაშო ღმერთის ხელში და ეს თვითონ მისთვისაც ასე ვთქვათ უკეთესია რა. და ეს იდეა აღმოჩნდა ესეთი ძალიან პერსპექტიული და ანუ შექსპირისთვის ეს არის არცებითი. ხო, ანუ თვითონ ეს სიტყვა, ხო, ანუ პერსონა, რასაც ჩვენ აღნიშნავთ პიროვნების სინონიმად, ხო? ლათინურად ნიშნავს ნიღაბს. და როგორც პლატონთან, ასევე შექსპირთან ხდებით ერთ და იგივე პრობლემას. ნამდვილობის და მოჩვენებითობის, ხო? ანუ დედასთან დიალოგში ჰამლეტი პირდაპირ ამბობს.
დედაეუბნება ასე ჩანს, ხო? ხამლეთეუბნება მე არ მაინტერესებს რა ჩანს. მე მაინტერესებს ის, რაც არის, ხო? ანუ ნამდვილობა, ხო? ну, ეს ძალიან ისეთი ვადა ფილოსოფიური პრობლემაა. სახელმწიფოში წერდა პლატონი ამის შესახებ, რომ ის ადამიანი ანუ ვისაც აინტერესებს სამართლიანობა და ნამდვილობა. განწირულია იმისთვის, რომ თვალები ამოწვან, ძვლებში გადაამტვრონ, რაღაც ესეთ წამების სცენას აღწერს პლატონი, ბოლოს ძელზე გასვან, რომ მიხვდეს, რომ უნდა ჩანდეს სამართლიანი და არ უნდა იყოს სამართლიანი. ანუ რაღაც ესეთი ნეგატიური შემეცნება. ანუ ესეთი მოთხოვნა თავდება ესე ტრაგიკულად, ხო? ანუ იმისთვის რომ ადამიანი არ დაიტანჯოს ასე ესეთი გოლგოთა ესე ვთქვათ არ გავლოს, ამისთვის საჭირო რა? საჭირო თამაში, მოჩვენებითობა რა. ანუ ადამიანი უნდა მიხვდეს, რომ ცხოვრობს თეატრში, თვითონაც არის პერსონაჟი, როლის შემსრულებელი და ეს გააცნობიეროს. შეიძლება ითქვას, რომ შექსპირის პერსონაჟები, ახლა უამრავი რამ შეიძლება ითქვას შექსპირზე, მაგრამ ესეც შეიძლება თქვათ, რომ იყოფიან აი ორი ტიპის მსახიობებად. ანუ ყველა მსახიობი, მაგრამ ზოგი ვერაცნობიერებს და როლშია შეჭრილი ბოლომდე, ზოგი აცნობიერებს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. როდესაც ადამიანი აცნობიერებს რომის პერსონაჟია და ის როლს თამაშობს, ის თავისებურად ხდება რეჟისორი. უშუალოდ შექსპირის ცხოვრებაშიც ეს თეატრების ბრძოლა იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ნუ ახლა ეს არც საკითხია, თეატრები ერთმანეთს ებრძოდნენ, მაგრამ უშუალოდ შექსპირის პიესებში ხედავთ, რომ მიდის ანუ თეატრების ბრძოლა. რეჟისორები დგამენ რაღაც პიესებს და სურთ რომ დანარჩენი პერსონაჟები ამოქმედონ ამ სცენარის მიხედვით. მაგალითად, ასეთია კლავდიუსი, ხო, ჰამლეტის ბიძა. ასეთია თვითონ ჰამლეტი. ანუ აი მე რომ მივართ ამ სცენის აღწერამდე, დავინახავთ რომ ანუ ეს ცნობილი ის არის სათაგურის სცენა, ხო? რატომ აღსრულდა კლავდიუსი? როდესაც დაინახა ჰამლეტის დადგმული სცენა. თავიდან ანუ კლავდიუსს სურდა მისთვის რაღაც სცენარი დაეწერა და ჰამლეტი ყოფილიყო პერსონაჟი, მაგრამ აღმოჩნდა რომ ჰამლეტმა თავის დადგმულ სცენაში გააჟღერა მუქარა. გაამძრავნა ცოდნა, რომ იცის მან მის მიერ ჩადენილი ეს დანაშაული ცოდვა და ემუქრება მოკლედ. ანუ ეს ჩანს რა ამ სათაგურში და ეს დაინახა რა. ანუ თეატრების ბრძოლა მიდის რა. შექსპირის ჰამლეტში და საერთოდ შექსპირის ხო. ანუ ეს ხშირად მეორდება, როგორც უკვე თქვით, მაგალითად ეს რა აი ნამდვილი რა არის და რა ჩანს, მაგალითად მაკბეთის დასაწყისში არის კოცნობილი ფრაზა, რომ აღრეულია, ხო, მშვენიერება საშინელია, საშინელება მშვენიერია, ან ურთიერთ გამომრიცხავი რაღაც თქოს განსხვავებული რაღაცები თქოს იდენტური ხდება. დარღვეულია და ეს აღრეული არის, ხო? და დროთა კავშირი რომ აღრეულია და დარღვეულია, ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა და პრობლემა არის შექსპირთან. ხო, ანუ სიმბოლოებს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, უამრავი სიმბოლოებს. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სიმბოლო არის ბაღი. ბაღი არის ძალიან ძლიერი სემანტიკის მატარებელი სიმბოლო. ეს ბიბლიური სიმბოლო არის. მაგალითად სახარებაში არის ხო ესეთი იგავი ეს, როდესაც ქრისტე ამბობს, სხვა მიგავს, რომ ანუ სარეველა რო შეერევა მას ხო, ანუ ბაღს და ანუ ამ იგავს იყენებს შექსპირი ჰამლეტში. რომ ანუ უნდა მოვაშოროთ თუ არა სარეველა. უნდა გავამარგებლოთ თუ არა ბაღი და ანუ ქრისტეუნება რომ აცადეთ, მოვიდეს მკის დრო და მე თავისით ანუ განეშორება რა ესენი ერთმანეთს, ხო? ანუ ეს ასე ვთქვათ, იავარქნილი, აი დაუმუშავებელი და ანუ თუ ვთქვა ხო ესეთი ბაღი ხო დაუმუშავებელი ბაღის სიმბოლო. რაღაცა ეხმიანება დანტეს ღვთაებრივი კომედიას. ღვთაებრივი კომედიაც ასე იწყება, ხო, რაღაც შეფერხება არის, ხო? ანუ
დანტეს გზაზე იქ წერია უსიერი ტყე, ხო, რაღაც როგორც ამბობს, ხო, დანტე გამომეღვიძა ეს აღმოჩნდა უსიერ ტყეში, ხო? ანუ რაღაცნაირად ახლა მინდა გაჩვენოთ ეს არის დევიდ ლინჩის ფილმი, ეს 2 წუთი არის. თავიდან თვითონ ყველაფერი კარგად არის. She wore blue velvet, bluer than velvet was the night, softer than satin was the light from the stars. She wore blue velvet, bluer than velvet were her eyes, warmer than May her tender sighs. Love was ours, love I held tightly, feeling the rapture grow, like a flame burning brightly. But when she left, gone was the glow of როგორ დაიწყო? თავიდან ყველაფერი თითქოს ჰარმონიულად არის, ყველაფერი არის რიგზე. ანუ ხდება ასეთი რაღაც. ანუ ტიუჩევის ესე ცნობილი სტრიქონებია. პადნიმი ხაოს შევილის, ანუ ქაოსი მოძრაობს, ხო? ანუ ეს რაც კოსმეტიკურია ეს წესრიგი, რასაც ადამიანები ვაკეთებთ, თქვა ქუჩებს, ქვაფენილებს, მაგრამ ამის ქვემოთ ქაოსი მოძრაობს, რა. ეს რაცან თითქოს ელოდება თავის დროს, რომ რაღაც მომენტში თავი გამოავლინა. ლაკანი ამას უწოდებდა რეალობას, რომ ანუ ჩვენ ცხოვრობთ სიმბოლურ სტრუქტურაში, სიმბოლურ წესრიგში და მივიჩნევთ ამ სტრუქტურას რეალობად, მაგრამ რეალობა არის უფრო მეტი, უფრო დიდი და ის რაღაცნაირად ისე შემოდის, აი როგორც შუა საუკუნეების ციხესიმაგრეს ურთამდე, ხო, რაღაც ხო ასე ესე შემოდის და არხებს რა, ანუ ჩვენ შექმნილი ამ სიმბოლურ წესრიგს რა. ხო, ანუ პერსონაჟებს ახასიათებ ახლა ჰამლეტს იმდენი რაღაცის თქმა შეიძლება უბრალოდ ის არის პრობლემა, რომ ასე თავი მოუხმარო, ხო, საქმის ადამიანმა. მაგრამ ძალიან ესეთი ძიმე და რთული პიესა არის. ანუ იმასაც ვფიქრობდი, რა თქვა, ანუ გავაკეთო თუ არა მეთქი. საერთოდ ფილოსოფიაში ასე არის, რომ მამაცობა არის ის, რომ ადამიანი ფიქრს გაყვეს ბოლომდე. ამას ძალიან იშვიათად აკეთებს ადამიანი, ხშირად ჩერდება, რაღაც თავის ნაცვლში იქეთება ადამიანი, რაღაც იდეოლოგიაში ჩაჯდება და აღარ აგრძელებს ხო ფიქრს. ანუ ფიქრს გაყვეს ადამიანი ბოლომდე. ანუ სინამდვილეში სიმამაცე ეს არის, ხო? შეიძლება მიხვიდე რაღაც უსიამოვნო სიმართლემდე. ნიჩე ამოდა მე მინდა ვიყო უსიამოვნო ჭეშმარიტებების ფილოსოფოსი, ხო? ასეთ რაღაცას ამბობდა, ხო? აი, რადგან ნიჩე ვახსენე, ჰამლეტზე აქვს რაღაც დაკვირვებები, მაგალითად ასეთ რაღაცას ამბობდა
რა უნდა გადაეტანა შექსპირს, რომ ჰამლეტი დაეწერა. ხო, ანუ ეს რაღაც მაგრამ ამობრუნდება ადამიანის მთელი შინაგანი სამყარო ფასეულებათა გადაფასება მოხდება და ანუ სასწაულო დღევანდელი ანუ ტერმინით რო ვთქვათ, ან დეპრესია არის, ხო, აღწერილი, ჰამლეტი არის დეპრესიაში, ხო? ხო, აი მართლაც რა უნდა გადაეტანა შექსპირს, რომ დაეწერა ჰამლეტი. და ასევე ნიცშე შენიშნავდა, რომ ეჭვი არის ჭკუიდან გადამყვანი შემშლელი, ჭკუის შემშლელი. არამედ უეჭველება. ჰამლეტმა რაღაც იცის უეჭველი, რაც არის მისთვის ჭკუიდან გადამყვანი. და უძლურება ამასთანავე, რომელშიც ცხოვრობს ის რეალურად. ხო, რა თქმა უნდა, თვითონ ხშირად აღნიშნებს, რომ უძლური არის, რომ ანუ რა არის, ეს არის ტრაგედიის სივრცე, ტრაგედიის დრო და ეს არის ტრაგიკული ცოდნა. ანუ ჰამლეტი შედის სადღაც რაღაც მამასთან საუბრის შემდეგ, რომ ისეთ მდგომარეობაში და იქიდან გამოდის სრულიად სხვა და ეს არის უკვე ტრაგიკული ცოდნის მატარებელი, ხო? ამიტომ ამბობს ნიცშე, რომ ეს არის ჭკუიდან შემშლელი, არა ეჭვი, არამედ უეჭველობა, ხო? ანუ ეს არის კლაუდიუსი მთავარი ბოროტმოქმედი ამ პიესაში. უნდა ითქვას, რომ ჰამლეტის ეს პერსონაჟი ასე განსხვავებულია სხვა ბოროტმოქმედებებისგან, ასე ბოროტმოქმედი პერსონაჟებისგან. ასე თითქოს სუსტი ადამიანი აი სინდისიც აქვს, სინდისის კენჭინას განიცდის. რაც არ ახასიათებს აი სხვა დიდრონ დამნაშავეს, მაგალითად რიჩარდ მესამეს არ ახასიათებს აი ეს გახეთქილება საკუთარ თავში რაღაც ეჭვი მაკბეტი ავიღოთ, ხო? ანუ ჩასაძენია, ხო, დანაშაული ჩადიან რა, ანუ ნიშნულობა დიდია, პატარა, ბავშვია, ხალია, კაცია, მოსაკლავია, მოკლავია და გავლენ მორჩა რა. აღარც ნანოს რიჩარდ მესამეს აი ეს ხანერი რაღაცნაირად განსხვავებული, ანუ ჩვენ გვანახა ტირანი, მკვლელი, რომელსაც გააჩნია სინდისი, ხო? და ის რაღაცნაირად ახრი სუსტი არის, ხო? თვითონ ჰამლეტიც აღნიშნავს, რომ ჩვენ მონებად, ანუ სუსტებად გვაქცევს ცნობიერება, ხო? ცნობიერება და სინდისი ну შეიძლება თქვა სინონიმებია, ერთმანეთთან ძალიან კავშირში არის რა. აი მაგალითად რუსულ ენაში ეს კავშირი უფრო მჭიდროდ არის რა. სოზნანი, ანუ თანაცოდნა, სოვესტ, ანუ სინდისი და ეს თანაცოდნა ბერძნულად არის ვინ ეიდოს, ხო? ანუ ეს რაღაცნაირად ერთმანეთთან კავშირშია და ჰამლეტი აღნიშნავს, რომ ანუ ჩვენ გვასუსტებს, რა, ეს სინდისი გვასუსტებს და გვასუსტებს ცნობიერება. სხვათა შორის რაღაცნაირად უცნაური მსგავსება არსებობს კლაუდიუსსა და ჰამლეტს შორის. აი ძალიან უცნაურია, მაგრამ ეს პირველად შენიშნა ზიგმუნდ ფროიდმა. ანუ ფროიდს აქვს პატარა სტატია ჰამლეტზე, მას აი განსაკუთრებით უყვარდა შექსპირი, ბავშვობის ასაკიდან კითხულობდა შექსპირს. და მისი საყვარელი ციტატა იყო ეს ფრაზა ჰამლეტის: ბევრი რამ არის ჰორაციო ქვეყნად ისეთი, რაც ფილოსოფოს სიზმრათაც არ მოლამდებიან, ხო? ანუ აქ ფილოსოფიაში იგულისხმება უშუალოდ ლოგიკა, ანუ ბევრი რამ არის ჰორაციო, თვითონ ამ სიტყვის ფუძე რაციონალიზმი, ჰორაციო. ანუ ბევრი რამ არის ქვეყნად ისეთი, რაც ანუ ლოგიკაში და ამ რაციონალობაში არ ჩნდება, ხო? ეს იყო ფროიდის საყვარელი ციტატა და ფროიდი რას ამბობს, რომ ერთი მხრივ ანტიპატია სიძულვილი ჰამლეტს მოკლას დასაჯოს დამნაშავე კლაუდიუსი და ის ყოყმავს. და ფროიდი ამბობს, რატო ყოყმავს, ხო? იმიტომ რომ აი მასში, ანუ ფროიდის მთავარი თეზისი რა არის? ეს არის ოიდიპოს კომპლექსი, ხო, ვიც там თეზისის ამ კომპლექსის არსი, ხო? ну ოიდიპოს კომპლექსი, ესე იგი, ანუ ბავშვობაში სანამ ადამიანს ჩამოუყალიბდება გონება და გაარჩევს რა არის კარგი და ცუდი, უყალიბდება ეს კომპლექსი, ანუ ტოლვა სიძულველი დედის მიმართ და სიძულველი მეტოქე მამის მიმართ. ეს არის ოიდიპოს კომპლექსი, ხო? და თუ
მას ჭირს ჰამლეტს ეს ოიდიპოს კომპლექსი, ხო? პრინციპში გამოდის, რომ კლავდიუსმა გააკეთა ის რაც თვითონ ჰამლეტს არაცნობიერად სურდა. ანუ მოკლა ჰამლეტის მამა და ცოლად მოიყვანა ჰამლეტის დედა. და ანუ პროექტი ამას რომ ამ ჰამლეტის ხოხმანი შეიძლება ახსნათ მხოლოდ ასე. ну რაღაც ლოგიკური არგუმენტია, მაგრამ ბოლომდე ასე მაინც არ არის, ხო რა. ეს ის მომენტი არის ლოცვის დროს რო წარება, რომ ჰორაციოს იმას კი არ ეუბნება, ამ ქვეყანა გარისო ძალიან ბევრი რამ. ჯოჯოხეთსა და სამოთხეში უფრო მეტი რამ არის, ვიდრე შენ ფილოსოფია წოდეს მე და ეს ისწრება. ამ ქვეყანა მაქსიმალური მიიღო ჰამლეტმა და მაქსიმალური დაინახა, მეც ვეღარ დაინახა სამოთხე. მან ცოტა რთული არის ჯოჯოხეთის არსებობის რამდენად სწამს, იმიტომ რომ რამდენიმე რელიგია გვხვდება ჰამლეტში. ანუ ჰამლეტის მამის მოჩვენება არ არის აუცილებელი, რომ ჯოჯოხეთიდან მოდიოდა, შეიძლება განსაცმენდელიდან მოდიოდეს. და ანუ შეიძლება საერთოდ პაგანური ის იყოს რაღაცა გაგიჟებული აჩრდილი, რომელიც დაწყდეს იმისთვის, რომ ბოროტება, ბოღმა, შური გაავრცელოს რა. და თლად სამოთხე ჯოჯოხეთზე როგორ ურტყავს ეს ის არ ვიცი, მაგრამ საინტერესო თეორიაა. პურად ურტყავს, იმიტომ რომ მე საერთოდ ჰამლეტის ათეისტურ სახეს ვხედავ ფილიანად მაშინ. თვითონ შექსპირიც მაგალითად კარლ იასპერსი აღნიშნავდა, რომ აი ყველაფერი ძნობდა, აი ყველაფერი დევს შექსპირში რა. მაგრამ ერთადერთი რა, რის მიმართაც შექსპირი იყო უგრძნობელი, ეს არის რელიგია. ანუ მართლა რელიგიური არ არის რა შექსპირი და მის პიესებში არ ჩანს ეს რომ რაღაცა ის ეწევა ასე ვთქვათ მამიგვარს ეს თქვა პროპაგანდას რომელიმე კონფესიის, ხო? ძალიან ძნელია რომელიმე კონფესიის მიაკუთვნო. კი, აქ შეიძლება ვთქვათ რომ აი კათოლიკეა, ასეთი ვერსიებიც, ანუ ვერსიები ყველანაირია, რომ რადგან განსაცმელშია მამის აჩრდილი. ეს არის უშუალოდ დამახასიათებელი კათოლიკური კონფესიისთვის. ხო, ეს განსაცმელი სხვა მართლმადიდებლობას მაგალითად არ არის, მარტო იქ. ხო, ეს აი რო გადავართ მამის აჩრდილის განხილვაზე, მაგალითად ვისაუბრეთ, ხო? მაგრამ როგორც ის ნებისმიერ ადამიანს, ვისაც ესეთი დამოკიდებულება ახასიათებს რელიგიის მიმართ, ცოტა ცინიკური გამოვლინებებისგან ვრიკავებს ხანდახან თავს, თუნდაც ვენეცია ვაჭარში. მან უნდა გავითვალისწინოთ, რომ შექსპირის სპექტაკლი რო იდგებოდა, ქართულიყო ყველანაირად მაყურებელზე. იმიტომ რომ რთული პერიოდია, სამეფო რაღაცა ოჯახის წევრები ესწრებიან ამ იმას, ძალიან დაძაბული სიტუაცია, ტირანია ქვეყანაში და უნდა დინასტია შეიცვალა. ხო, უნდა გათვალო ყველა ტიპის მაყურებელზე. იმიტომ რომ სადღაც რო შეგეშალოს, რომელიღაცას გადაინტერებს. და ეგ მომენტიც არის, რომ ცოტა კათოლიკეებსაც დაუყარასაკენ კი ასე ვთქვათ და ცოტა პროტესტანტებს. იმიტომ რომ უნივერსალურია. ზუსტად. შექსპირი უნივერსალურია. სტატურად აკეთებს ყველაფერს ასეთ აკეთებს. ხო, ანუ კლავდიუსი ანუ უცნაური ბოროტმოქმედია, სინდისიანი, რასკოლნიკოვი სინდისი აწვალეს. ხო, და ანუ რაც უამრავი რამ შეიძლება ითქვას, თითქოს ლოცულოს, მაგრამ ვიცით აი უფრო ლოცვის შეუძლებლობა. თვითონ კლავდიუსიც აღნიშნავს, რომ აზრი არ აქვს რა შემლოცვასო, აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ის რაც მე ჩემი დანაშაულით მოვიპოვე, ისევ ჩემთან რჩება, ხო, სამეფო ტახტი, დედოფალი, თუ ამაზე უარი არ ვთქვი, სინანულს მნიშვნელობა არ აქვს და ამაზე უარს ვერ ამბობს რა კლავდიუსი, ხო. ძალიან მნიშვნელოვანი ესეთი სცენა ჰამლეტის დედის ან გერტრუდას ოთახში. იქ არის ორი პორტრეტი, ჰამლეტის მამის პორტრეტი და ბიძის. ანუ გერტრუდას პირველი ქმრის და მეორე ქმრის პორტრეტი. და ჰამლეტი არცენ ესე ფაქტურად რიტორიკულად საუბრობს, ძალიან მაღალფარდოვნად. მამას ადარებს მზის ღმერთს და ასე შემდეგ, ანუ და ბიძას უკიდურესად ამცირებს, ხო? ეს გაორებული ცნობიერებაა შეიძლება. აიც რა არის, საერთოდ გენიოსებს არ უნდა ენდოთ სიტყვებს რა. ძალიან ძლიერი ხალხი არის ისეთი, ანუ თუ ამბობ ძლიერი, ანუ არა იმიტომ რომ არის ბოროტი განზრახავდა, ანუ ძნელი მოსახელწებლებია. პლატონიც ასე არის. ხო, ანუ თუ პირდაპირ დაუჯერებ პლატონს ყველაფერს, რასაც ამბობს, აი სოკრატე მას ხო გამოყენებული მისი მთავარი ეს არის, ხო, ანუ ის უნდა თავსი კატუნეს, უნდა რაღაც როლს თამაშობს.
არ უნდა დაუჯერო რა, უნდა მიხვდე რომ ის თამაშობს და საფრთხეები. ასევე არის შექსპირის ხო და ანუ რა არის ისეთ ეს რიტორიკა, რასაც ჰამლეტი მიმართავს, აი ასეთი კვეთრი, როგორც სასა და დედამიწა შორის, ასეთი სხვაობა არის მამასა და გზის შორის. ერთგვარად პირველ ქმარსა და მეორე, ანუ ამის შემდეგ როგორ გაყევით ცოლად ამას, ანუ არარაობას, ხო? სინამდვილეში აი მაგალითად ავტორი რენე ჟირარი ეს საოცარი ნაშრომი არის შურის თეატრი. შური არ ნიშნავს მიმესის ან მიბაძა, რომ მართლა ბავშვობიდან ადამიანებს ბაძავთ, ხო მიბაძვით სწავლობთ, მაგრამ ხშირად ვერ გამოვდივართ ამ მიბაძვიდან და ეს მიბაძვა ხშირად შურს ბადებს, ხო? ანუ რენე ჟირარი ამბობს აქ, რომ სინამდვილეში აქ გავსებაზე არის ლაპარაკი. ან ეს ასეთი კვეთრი სხვაობა კი არ არის. მართლა ასეთი კარგი კი არ იყო ჰამლეტის მამა. რატო იყო ასეთი კარგი? ჩვეულებრივი აი ესეთი მებრძოლი, რომელმაც ორთაბრძოლაში დაამარცხა, ხო, ეს ფორტინბრასი და არავითარ რაღაც სიმპათია, რაღაც მობიერება, რაღაც არაფერი არ ჩანს ჰამლეტის მამაში, ხო? კი, გაკვრით არის, ხო, რაღაცები, მაგრამ ანუ სინამდვილეში ну, რავთ, რენე ჟირარი ყოველთვის ამას ამბობს, რომ სინამდვილეში ერთნაირია, ხო, აი, ერთი და იგივეა, არაფერი რაღაცეთი სხვაობა არ არის და ჰამლეტს უნდა რომ რაღაც გრძნობა გაუჩინოს, საქმე მასია, რომ ჰამლეტის გრძნობები არის მკვდარი. არაფერი არ არის ამაში, რაღაც აბსოლუტური სიცარიელია, ნიჰილიზმია და ის ცდილობს აი რაღაცა სარკისებული ანარეკლი დედას გაუჩინოს სიძულვით, მერე დედისგან გადმოვიდეს თვითონს, ანუ დედას უნდა ანუ ეს რაღაცა ძალიან მკვეთრად ჩანს, რომ ჰამლეტის გრძნობები არის უთხრი და ანუ სიყვარულით დამთავრდა მისთვის ოფელიას სიყვარული, აბსოლუტურად მას სურს რომ სურვილი რაღაცნაირად აღეძრას ეს გრძნობები და ეს უკვე ბოლოს ხდება რა, ანუ აქამდე მივარ, ხო? ანუ ასე შეიძლება ახსნათ ეს სცენა რა, ანუ ეს ცნობილი სცენა დედის ოთახში, როცა ეს ორ პორტრეტზე საუბრობს, ხო? და ამ სცენაში ხდება ზუსტად პოლონიუსის კვლელობა, ხო? ანუ პოლონიუსი არის მეფის ან პირველი მინისტრი, მისი ასე თქვა მარჯვენა ხელი და აი აქაც რაღაცნაირად თითქოს თქვა არის ერთი ხატება, ერთი სიმბოლო. შეიძლება ეს გაიხლიჩოს რა, ასე შეიძლება ახსნათ და ასე გაურება მოხდეს, ხო? ანუ გამოჩამოვიდეს რაღაც ზორეული, ანუ მეფის რაღაცნაირად გახლეჩილი სიმბოლო არის, ისიც ასევე წარმოადგენს მამას. პოლონიუსი არის ტიპური განსახილება მამის. აი მუდმივად ეს არიგებს თავის შვილებს, რაღაც ესეთი ადამიანია, ხო? ანუ რაღაცატონ ჰამლეტისთვის არის ერთ-ერთი ისეთი პერსონაჟი, რომელიც განსაკუთრებულად მიუღებელი არის რა. ანუ რო კლავს პოლონიუსს ფაქტიურად არაფერს არ გძნობს რა, ისიც საეჭვოა შემთხვევით მოკლედ თუ არა, ხო? ანუ ფაქტიურად იცოდა ვის კლავდა, ვირთხას უწოდებს, ანუ ძალიან ისე ექცევა რა. მის მოკლული გვამთან მე ჩვეულების საუბარს აგრძელებს. ну, რაღაცა ძალიან დიდი ანტიპათია ძეს, ხო? თან დედის ოთახში კლავს ანუ სიმბოლურად მამის ყოველთვის ის არის და ძალიან საინტერესო ფაქტი ის არის კიდე რომ ლაერტეს რო ელაპარაკება პოლონიუსი რჩევებს რო აძლევს რომ მიდის ლაერტე და რო არიგებს რომ როგორ უნდა იცხოვროს და ასე შემდეგ. თავიდან გქონია ძალიან ჭკვიანური რჩევები. მაგრამ ლაერტეს ყურით რო ისმენ, აი იმ ლაერტეს რაღაც ხმალა მოღებული რო შერბის რო რას მამა ჩემი მომიკანითა. ძალიან ის არის აი გულუბრყვილო და ოდნავ არაპრაქტიკული, რაღაცა იდეალისტური რჩევებია და რეალურ ცხოვრებას არ ერგება. ხო და ეს პოლონიუსი არის შებრუნებული ჰამლეტის მამის და ლაერტე არის თვითონ ჰამლეტის შებრუნებული. ანუ ლაერტე აკეთებს იმას, რაც უნდა გაეკეთებინა ჰამლეტს, როცა გაიგებდა რომ ბიზამისმა მამამისი მოუკლო. და ეს იწოს მასში შურს და სასოწარკვეთას. ის ვერ აკეთებს იმას, რასაც აკეთებს ლაერტე, ხო? ანუ ერთგან ამბობს ოფელიასთან საუბარში ჰამლეტი, რომ თავის სხეულს უწოდეს მაქინას, ხო, მახინას, ხო, ანუ რაღაც მანქანას რა. ეს ხალხის წარმოდგენა იყო
ანუ თვითონ სამყაროც არის რაღაც მანქანა, ასე ვთქვათ, მახინა და ადამიანის სხეულიც. და საქმე ეს არის, რომ თვითონ კონფლიქტში არის რა, თავის ვერ მართავს თავის სხეულს და ხედავს, რომ ეს ლაერტი არის ადამიანი, რომელსაც ეს ბზარი თუ აი რა დავარქვა რაღაც ისეთი ნაპრალი არ აქვს თავის თავში, თავის სხეულთან არ აქვს. აი, გასაკეთებელი აკეთებს. ანუ ფორმალისტი არის თან. ხო, რაღაცა ეს ინტროსპექცია არ გააჩნია შინაგან. ეს ინტროსპექცია იწვევს შემდგომ ამ ბზა, ანუ გახეთ ნაპრალს და დისჰარმონიას საკუთართან. ეს ინტროსპექცია არ აქვს, ხო? და ან ფორმალისტი, აი მაგალითად დაამოუკვდა, ხო, ოფელია და აკეთებს აქცენტს რაზე, რომ ანუ რა შეკვეცილი ის არის რიტუალი, ხო, დამბრძალავი რიტუალი, ანუ რატო არის ეს პატარა, ანუ ის აინტერესებს, ხო, ანუ შური უნდა იგზნოს მამის გამო, ანუ რაც არის გასაკეთებელი, ერთი წამის არ ჭირდება რა, ანუ აკეთებს რა, ამას, ხო? ხო და ამას რო უყურებს, ხო, ჰამლეტი, ხო, ანუ რამდენიმე პერსონაჟი არის, სადაც რამდენიმე ესე ვთქვათ მოდელი არის, სადაც ამ პარადიგმის გამეორება ხდება, ანუ მამის კოლეგების. ერთი არის თვითონ ჰამლეტი, რომელსაც მოუკლეს, ხო, მამა, ლაერტი არის და ფორტინბრასი. ანუ სამი პერსონაჟი არის, ხო, ამ სამ პერსონაჟს შორის, ხო? და მათ შორის, ნუ ჰამლეტი არის მხოლოდ ერთი, ვინც ესე ვთქვათ მერყევს, ხო? ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ცნობილი სცენა არის და ცნობილი სიტყვები. ანუ ამ სცენაზე რომ სანამ გამართავს, ხო? იქ ხო მსახიობები შემოვლენ და ჰამლეტი ამბობს, ანუ რა სცენას გაითამაშება, ხო? და ეს ანუ ტირიან რა, მაყურებლები უყურებენ, როგორც ახლა თქვა, სერიალების ყურებისას ტირიან დასახელსები და ჰამლეტი არის ასე ვთქვათ შეძრული. ანუ ამ სცენაში ხო ჰეკუბა ეს ვერგილიუსის ენეადის პერსონაჟი, ну, ანტიკური სამყაროს პერსონაჟი, რომელიც აი ასეთ სიმბოლო არის წუხარების, ხო, როდესაც ტროას დაცემასთან და ეს იყო ასეთ აი უკიდურესი გლოვის და წუხარების თავისებური სიმბოლო. და ანუ მის ბედზე ტირის მაყურებელი და ჰამლეტს რაღაცენ არც ახლა არ მოყავს ხოლმე ამ სიტყვის ხმარება შურს თუ რაღაცა, იმიტომ თვითონ არ აქვს ემპათია. და ამბობს ვინ არის მათთვის ჰეკუბა და ჰეკუბა ვინ არის, ანუ ჰეკუბასთვის ვინ არის ეს? ან ჰეკუბა მათთვის ვინ არის? ხო, რო წეროს აღარვარებენ და დღესაც ხო რაც სერიალებზე თქვა წეროს აღარვარებენ ხო ადამიანები. და ეს უკვირს რა ჰამლეტს, ანუ ასე როგორ შეუძლია თუ რა და მე კიდე მამისთვის შულს შეუძლია. ანუ ისინი იმათ ემოციები აქვს რაღაც პირობითი სცენისთვის, გათამაშებული თეატრალური სცენისთვის და მე სინამდვილისთვის გზნობა არ მაქვს. აღარ ტირის როცა ეტირებენ სილვას არის. ხო რა, ანუ ხო ეს რაღაცნაირად ისე ჰამლეტი ხო ასე თუ ისე ლიტერატურულ ტრადიციაში პირველი ფიქრის ადამიანია რომ დავუკვირდეთ. იქამდე იყო ხოლმე რომ ანუ ანტიკურობიდან მოყოლებული ადამიანი მხოლოდ მაშინ განიცდიდა რაღაცა ემოციას თუ ამას ფიზიკურად გამოხატავდა თუ მაგალითად ანუ ვიღაცის შურდა და ვიღაცას სძულდა თუ მოსაყალად გაიყიდებოდა ხმით ანუ ეგ იყო მთლიანი ფაბულა და მე შექსპირთან ჰამლეტის სახით ვხვდებით უკვე იმას რომ ფიქრის ადამიანი შემოდის რაღაც მონოლოგები შემოდის და ეგ მაგისი ფენომენი ხო არ არის რომ იმდენად ფიქრში და იმდენად გონებაში და იმდენად აბსტრაქციაში გადავიდა რომ ეს განცდიდი სხეულებრივი გამოხატულება და რაც ანუ შიდა ემოციური ის რაც არის ეგ ცოტა დაუბლავდა და მოუკვდა და მთელი ტრაგედიაც ის რომ მაგედან არის გამოსული რომ ფიზიკურად ვერ განიცდის იმას რასაც უნდა განიცდიდეს არის გონებაში გადასული და რახან გონებაშია გადასული ვერ აკეთებს ქმედით რეალურ რაღაცებს. თუნდაც ვერ ყავს ბიძამის, ვერ ძიობს შულს თავისი რაღაც მამის მკვლელობისთვის, რაღაც. ვერ სჯის მოღალატე მეგობრებს ფორტინბრას. ხო, არა, ფორტინბრასი არა. რა მეგობრებს როზენკრატს და გილდესტენ. ანუ რაღაცა აბსოლუტურ რადიკალიზმში გადაიყვანა ჩემი აზრით ეს პერსონაჟი, რომ შეუძლია იფიქროს, შეუძლია დიდი სურათი დაინახოს, შეუძლია გათვალოს,
აჯობოს რაღაც ჭკვიან ადამიანს სპექტაკლის დადგმაში, მაგრამ ვერ იმოქმედოს. კი, ეს კი ბატონო, ხელის შემშლელია. კი, ძალიან კარგად. ეს რა აღნიშნე. თუმცა შეიძლება სხვა ასპექტიც ამ ყველაფერს მაგალითად ჰაროლდ ბლუმი თავის ცნობილ ნაშრომში დასავლური კანონით წერს რომ ჰამლეტის შექსპირის პერსონაჟები უსმენენ საკუთარ თავს, ანუ საკუთარ მონოლოგებს და ბლუმი ამაზე აკეთებს რაღაც აქცენტს, ხო? ანუ ესე კი არ არის რომ აი გამოვიდა თქვა და რაც ისე ვთქვათ, აი სადღეგრძელოსაც სული და გული ჩადრა სადღეგრძელო. ესე კი არ არის. კი თქვა ეს სიტყვა. ანუ ამას ხო იაზრებს მე რა და საკუთარ თავს აკვირდება. ვინ ლაპარაკობს, ეს ნიჩესოვული ფილოსოფიური პრობლემა არის. ვინ ლაპარაკობს, ხო? ანუ ესე მარტივად არ არის, რომ მე ვლაპარაკო. ვიღაც არის და რაღაც არის ჩემში, და ვინ ლაპარაკობს, ხო? ანუ ცალკე მინდოდა ჰამლეტზე რაღაც მაგრამ წინსრებით რაღაცებს ვიტყვის, ხო? საერთოდ პრობლემა არის ის რომ ჩვენ ძალიან განსაზღვრული ვართ შაბლონური ფრაზებით, შაბლონური აზრებით და სიტყვებით. ცნობილია ხო ეს ჰამლეტის სიტყვები, ხო? ანუ ანუ როგორ თქვა, შექსპირი იყო მეფე, ღმერთი თავის სამყაროში, ანუ სიტყვას ის ფლობს ვირტუოზად. მის ლექსიკონში არის დაახლოებით 20,000 სიტყვა. ბეკონი, მართალია ხა ის ფილოსოფოსი იყო და მაგრამ იქ არის 8,000 სიტყვა ბეკონის ლექსიკონში. შექსპირის ამ 20,000 სიტყვიდან დაახლოებით 3,200 არის ნეოლოგიზმი. ეს უბრალოდ რაღაც არ არის. 3,200 სიტყვა არის ნეოლოგი. ახალი სიტყვა შეიძლება ინგლისურ ენაში, ხო? ანუ აბსოლუტურად ფლობს ენას ვირტუოზულად ფლობს, მაგრამ რაღაც ერთი გამონაკლისი ხომ ქონდეს, ხო? და ეს გამონაკლისი არის ზუსტად ჰამლეტი, რომ ანუ ეს რაც ახლა აღნიშნეთ, რომ როდესაც გვინდა ჩვენი ცნობების გამოხატვა აზრების, ყოველთვის მივართავთ შაბლონებს, ანუ სიყვარული გინდა აუხსნა, მიყვარხარ, ანუ გზნობა ახალია, ცინცხალია, გონია რომ ასეთი გზნობა არ დაბოდება, აი აქამდე რაც იყო ეს რაღაც იყო ხო, მაგრამ ეს გზნობა ახლა განსაკუთრებით თქვა ახალგაზრდა მოზარდში ხო, როცა იგუძეს რაღაც სისცია ხო, ცინცხალია, სულ ახალია და გამოხატვა ხდება როგორ გაცვეთილი ფრაზებით, ხო, მიდიხარ მაინც იმ სიტყვას ხმა, რაც მილიონჯერ თქმულა, ხო? აი ეს კრიზისი რო ანუ განსაკუთრებით აი მე-19 საუკუნის ბოლოს მივიდა კაცობრიობა ამ კრიზისამდე და შემდგომ, ხო, გამოხატვის კრიზისი, ხო, რომ ანუ თუ მანამდე სიტყვები იყო ესე თქვა მთელი სამყარო, ამის შემდეგ უკვე ეს ენის ფენომენი გახდა ციხე, ანუ უკვე აი გამოხატვის პრობლემა გახდა ძალიან პრობლემური, ხო? და ეს რაღაცა ეს პირდაპირ ანტიპათია სიტყვების მიმართ, გამოხატვის მიმართ, დევს ჰამლეტში. და ამიტომ ხო, ანუ ოფელია რო ეკითხება. რას კითხულობ? ისე ესეთ და ეს პასუხობს სიტყვები, რა საგდებია. ნუ ისიც საკითხავია, ანუ რას კითხულობ? მართლა საინტერესოა, ჰამლეტს უჭირავს წიგნი. და საინტერესო რა წიგნს კითხულობს. ანუ ხო ეს ცოტა ისეთი სამყაროა, ქრისტიანული სამყარო არ არის. ეხლა გამოვიწყდა რომ ერთი ვერსია არის, რომ თითქოს სატირას კითხულობს, ნუ აღარ მახსოვს ის ავტორი, მაგრამ საფუძვლიანი არ მგონია ეს ვერსია. უფრო საფუძვლიანი მგონია, რომ აი თომას კიდის ესპანური ტრაგედია, ხო? რომელიც ეხმიანება უშუალოდ ჰამლეტს და რაღაცა თითქოს მასთან დიალოგს მიმართავს შექსპირი. ეს არის კლასიკური ესეთი ანუ შურიზიების თემაზე შექმნილი ტრაგედია, ანუ თომას კიდის ესპანური ტრაგედია, ხო? და ანუ ესეთი რეზონანსი არის რა მათ შორის, რომ საჭიროა თუ არა შურიზიება. ანუ იქ კლასიკურ ვარიანტში ასე არის, რომ ანუ შური უნდა იძლევა და რაღაც, ხო? ნუ ჰამლეტთან ეს ცოტა
პრობლემატურია რა, ასე მარტივად არ არის. აი, მთავარი ის კლასიკურ ვარიანტში ესეა, რომ შულს როგორ იციან და ხო, მაგრამ აქ ასე არ არის. რა, აქ საკითხი არის და შული უნდა ვიძიო თუ არა, ვის თუ არა, ხო? ხო. ანუ საკუთარ თავთან მონოლოგს მიმართავს ჰამლეტი. და ბლუმი ამბობს, რომ აი ეს იყო ფროიდისთვის მიმზიდველი. აქ უსწრებს წინ დროს შექსპირი და ეს არის ფაქტურად ფსიქოანალიზი რა. ანუ აი საკუთარი თავის ეს გააზრება. მაგალითად ნუ სხვა ფორმითაც არის შექსპირთან აი გავიხსენოთ მეფელი. იქ არის ესეთი ხო ეს თქვა ბოროტმოქმედი ხო ანუ ედმუნდი რომელიც ნუ კლავს ხო კორდელიას მეფელილის ქალიშვილს თვითონაც დაჭრილია და ანუ გულაღმა გდიან მიწაზე და რაღაცას ცაში უყურებს რა ანუ სასიკვდილო დაჭრილი აგდიან მიწაზე რა და მისი ბრძანებით უკვე კორდელია უნდა მოკლა და ბოლო მომენტში გაცემს ბრძანებას რომ კორდელია გადაარჩინეთ რა ну მართალი ამის გადარჩენა არ მოხერხდება მაგრამ მაინც თითქოს გადაწყვეტს ბოლოს სიკეთე გააკეთოს რა და სხვადასხვა ამაზე წერს გენერალურად ჰეგელი თავის ესთეტიკაში ჰეგელი ამას ასეთ რაღაცს რომ შექსპირის პერსონაჟები არიან თავისი თავისუფალი შემოქმედნენ საკუთარი მეს თავისუფალი შემოქმედნენ ხო ანუ ეს რაღაც ყარად ასაზღვრელი კი არ არიან თავის თავს ქონია რა ანუ ეს უწავიკითხე რა თქმა უნდა აფრთხონებულიყავი კარგი ხანი გამოყვა ეს აფრთხონება მაგრამ იცი რა გააჩნია ყველაფერს რა კუთხით შეხედავ ხო და აი რა არგუმენტებს მივიყენებ ხა როგორც ვთქვი მაიზამეც რელიგიური ადამიანი არ იყო ხო შექსპირი მაგრამ აი რელიგიური კუთხით თუ განვიხილავთ ხო აქ აღსაქმთოვანებელი არაფერი არ არის პირიქით ეს არის ბოროტების ლოგიკა ანუ რელიგიურად ადამიანი უნდა ესწრაფოდეს ღმერთის ხატებასთან მსგავსებას და არა იმას რასაც ჰეგელი ამბობს რომ თავისი მეს შემოქმედნენ თან თავისუფალი შემოქმედნენ ანუ არც ღმერთს ეყრდნობა არც გარეშე ძალას არამედ მე შემოქმნი ჩემ თავს ხო კი თან მოხიბლულას ეს და წამტაცაც ეს მაგრამ ამავე დროს ანუ ქრისტიანული თვალსაზრისით ეს არის აბსოლუტურად მეუღებელი რაღაც ხო ანუ ეს საკუთარი თავის შემოქმედება საკუთარი მეს შემოქმედება ხო ანუ როგორც ვთქვით არის ამ ფორმითაც როგორც მეფელიში გვანახებს უნზერს და ამავე დროს არის ამ ფორმითაც როდესაც უსმენს თავის მონოლოგებს ამლეთო უსმენს ხო და რაღაცა ის ხდება რომ რაღაცა გათავისუფლდეს და სახიობობისგან ეს ეხმარება მას რომ რაღაცა გავიდეს აი თავისი როლიდან და არა მარტო თავისი როლიდან სცენიდან რა ანუ ჰამლეტში რაღაცა დევს თავისებური გნოსტიციზმი ანუ გნოსტიციზმი ასეთი მიმდინარეობა იყო რომელსაც დამახასიათებელია სამყაროს მიუღებელია ძმელ კარამაზოვებში რო ამბობს ხო ივანე კარამაზოვი ღმერთს კი უარყოფო სამყაროს აღებულობ რა სამყაროს ანუ სამყარო მიეცნე ბოროტე ჯოჯოხეთად რა ბოროტების განსახიერებად ხო ხო და აი რაღაცა ტახტზეც უარსამ საბოლოოდ ამისგან თავისუფლება რა ჰამლეტი იქამდე მიდის რომ ან ბოლო მომენტში ან თავისუფლება რა უარსამ რა რაღაც თავისებური ხო გნოსტიციზმი შეიძლება ითქვას რომ არის ასე ხო ანუ კლაუდიუსის ეს სცენაში ანუ მისი სინდისი უნდა გამოიჭიდოს აი ძალიან უცნაურად მეჩვენება თავიდან არის პანტომიმა უსიტყვო პანტომიმა რაც ფაქტურად იმეორებს რაც ჩაიდინა კლაუდიუსმა ამ კოლელობის სცენას და მას რეაქციას არაფერი არ ხდება არ იძულებს შემდგომ უკვე როდესაც უკვე დაიწყება ხო ანუ მონოლოგი ხო დიალოგი შედგება ანუ სიტყვები მოქმედებს მას არ ვიცი ძალიან უცნაური სცენარი თუმცა როგორც ახლა ნაღვნიშნე აქ უფრო ჰამლეტის მუქარას ხედავს რა კლაუდიუსი ანუ ჰამლეტი ცulis ამ
სიუჟეტს და იქ შემოყავს ესეთი პერსონაჟი ლუციანუსი. ლუციანუსი არის მეფის ძმისწული და ეს ძმისწული ახდენს ამ კოლერობას და რადგანაც მისი ძმისწული არის, ხო, ჰამლეტი, ანუ უფრო შეიძლება ითქვას, რომ ეს მოქმედებს, ხო ეს და აქ არის კიდე აი ძალიან მნიშვნელოვანი რა ერთი რამ ანუ რას აკეთებს აი ბორხეს პირდაპირ სულიელეობა ასეთ რაღაცებზე აი როცა ერთმანეთში ძალიან უცნაურად გადადის ნამდვილობა და თეატრალობა ხო ანუ სცენურ ილუზიას არ ღვევს ჰამლეტი არ ღვევს რით რომ სცენაზე დგამს სცენას ან თეატრი მიდის და თეატრში დგამს თეატრს ხო აი ძალიან უცნაური არის ბოლოს ეჭრება სცენაზე თავისი რემარკებით შენიშნები ამ სცენურ ილუზიას არ ღვევს ხო მე ეს აღშფოთებული მეფეც ადგება და აი ბორხეს იტყოდა რომ ამით რას აკეთებს ჰამლეტი რომ არ ღვევს თეატრალური სცენის რეალობას მაგრამ ამავე დროს გვაჩვენებს რეალობის თეატრალობას რა რომ ანუ ეს რეზონანსი არის რა ერთი რეალობა მაყურებლები და თეატრალური სცენა და ეს რეზონანსი ხდება რომ ერთმანეთში გადადის რა ანუ ძალიან ძნელი გასაგებია უკვე რომელია რა ანუ ეს ნამდვილობა რეალობა რასაც ჩვენ ვუწოდებთ ნამდვილობას და რეალობას ხდება უკვე თეატრალური და ანუ ბორხეს ეს უყვარდა ხოლმე ეს ძალიან როდის ხდება ადამიანი რომ ის არის ვიღაცის მარიონეტი ანუ პერსონაჟი ანუ რომანის პიესის თქვა ტრაგედიის კომედიის აი როდესაც ადამიანში ეს ცოდნა განათდება ხო რაღაცა ამის გაგება მოხდება ხო აი ეს იყო არის კულმინაციული მომენტი რა ბორხესის აი ეს ცნობილი მოთხოვნა ხო ლანგრევთან წერილი ხო გაწყდება და რა ბერგან მეორდება რა ბორხესთან ის ხო ასეთი ძალიან მნიშვნელოვანი სცენა არის ხო თეატრში ხო ანუ შემდგომი პერსონაჟი არის ოფელია თუ სწორად ხო აი აქაც ეს მომენტია როცა აი რაღაც გვატყუებს ხო ადამიანს საერთოდ ძალიან ისეთ არამიწიერ არსებად წარმოსახავენ ხოლმე ოფელიას რაღაც სამინა თემიტოლოგიზაცია რაღაც ნეგატიურად წარმოჩენ არანაირად მაგას არ უბრალოდ თორე ხანაირად არის ხო აი მაგალითად ლევ ვიგოცკი იყო ფსიქოლოგი ის წერდა რომ ანუ ეს არის საწყისი ანუ ლოცვის საწყისი ანუ ჰამლეტი უნდა შენს ლოცვებში მომიხსენია ხო და ანუ რაღაც ეს ძალიან არამიწიერი რაღაც ანგელოსური ბუნების პერსონაჟი არის ოფელია ანუ როგორც ვთქვით ოფელია შეიძლება ანუ ჰამლეტის შეშლილობა თუ მოგონილი არის ხო ოფელიას შეშლილობა ნამდვილი არის ანუ ოფელია არ თამაშობს ხო და აი კოზინცევმა რო გადაიღო ხო ჰამლეტი იქ ასე ზუსტად დაიჭირა ეს მომენტი რომ აი თორჯინასავით მოქოქილი თორჯინასავით მოქმედებს და მოძრაობს რა ოფელია აი რაღაცა მარიონეტის გავსად მოქმედებს და ანუ ეს სცენა როდესაც უკვე შეშლილი ოფელია ლაპარაკობს და ის მეტყველებს ყვავილთან ხო რაღაცნაირ სიმბოლოებით აქ ძალიან ძნელი გასაშიფრი არის ხო მაგრამ ანუ თავარი კითხვა ისმის ასე რა არის მისი შეშლილობის მიზეზი ნუ ახლა ეს ერთი შეხედვით ჩანს რომ მამა მოუკლეს და მაგრამ აი რაც არ უნდა ძურფასი იყოს მამა რაც არ უნდა ეს ცნობები სათუთიდან ნამდვილი იყოს ანუ მამის სიკვდილი მაინც არ არის იმის მიზეზი რომ ჭკუიდან შეიშალოს ხო ადამიანი აი ჭკუიდან შეშლა ხდება როდესაც ორი აი მოკლე ჩართვა აი რაღაც ესეთი ხდება ორი ის უნდა ერთმანეთს დაემთხეს რა ეს მეორე რა მეორე სავარაუდოდ ის არის რომ მამა მოუკლა მისი შვილის მამა რა ის არის ფეხბურთმედ აი ის ძალიან რატო ვერ ხედავენ ამას მე არ ვიცი რა ჰამლეტისგან არის ფეხბურთმედ და ელოდება ბავშვს
აი რაღაცა თეთრი აქარი თუ აი პირდაპირ ჩანს რა ერთმანეთი ბავშვს ელოდება მისგან და ანუ მისი შვილის მამა მოუკლა საკუთარი მამა და ეს ორი რაღაც ერთმანეთზე ანუ მოკლე ჩართვას მის ფსიქიკაში ახდენს ეს რა ანუ სიგიჟის მიზეზი არის ეს ყველაფერი ეს ერთი კითხვა იყო საერთაშორისო ფედერაციას მიმართებაში მე რო არჩევდი მაშინ ძალიან ისეთი მყიცე შეხედულება ჰქონდა არა მარტო მე რომ ოფელია იყო უფრო მეტად სიმბოლოების ნაკრები იმიტომ რომ ამლეტის საგაშიო გადახვიდე ოფელია არ არსებობს ეგეთი პერსონაჟი არ არის აი ჰამლეტის წინარე საგაში და შექსპირმა შექმნა მთლიანად და გასაკვირი არც არის ის რომ რაც კი ამ ქვეყნად სიმბოლო იყო ამ იმას რაღაცა ღმერთისან ასე შემდეგ მოაქცია ყველაფერი ოფელიაში რა იქ რომ ამობს არ დამივიწყოთო რაღაცა ჩემ გახსოვდეთო და მე რომ გარდაიცვლება და პირველ დასაფლავების დღესვე ეგრევე ქიშპობას იწყებენ ლაერტე და ჰამლეტი ოღონდ იმაზე კი არა რომ ანუ ოფელია რომ მკვდარი არა ვისი ბრალი ანუ საფლავში ხტებიან ზედა ხტებიან ანუ იმ ძველ საგაში არ არის ეს საფლავში ჩამოყალიბდა ხო ანუ არც საფლავის სცენა არ არის ძველ საგაში არც ოფელი არ არსებობს ძველ საგაში და სხვადასხვის ჰამლეტის ცოლს არა ჰამლეტის დედას ჰერმტრუდა ქვია და ჰამლეტის ცოლს გერტრუდა და არა ხო ეგრე და მე ეგ სახელებიც გაერთიანა მე ესე იგი ახლანდელი იმას ჰამლეტის დედის სახელს ხო და ეს ოფელი არის ძალიან საინტერესო ფიგურა როგორც ასეთი იმიტომ რომ სიმბოლოებთან ერთად არის ძალიან რეალური პერსონაჟიც, აი იმას რო გავანებოთ თავი რა. და ყველაზე მეტად ეგ კითხვა გვაწუხებდა ხოლმე, რომ კითხულობდით, რომ ოფელიას ეს სიგიჟის ეპიზოდი რო ექნება, ყვავილების რო დაარიგებს, ხო ჰორაციოს ეუბნებიან, რომ მოდი გაყევი რაღაც თავს რამე არ მოუწიოს და არ დაიშაოს და ასე შემდეგ და ჰორაციო ამბობს, რომ კი, всё, ხო, გავარდა ოფელია, გაყვა ჰორაციო. მაგრამ მე შემდეგ სცენაში ვიგებთ, რომ ფეხი დაუცდა თურმე ოფელიას და გარდაიცვალა. ნუ, შეიძლება ასეთი ვერსიაც არის, რომ მიეხმანე. ანუ რეალურად მოკლეს. მაგალითად, არ შეიძლება სხვა მკვლევარიც ამას ამბობს. ერთ-ერთი ესეთია ანდრეი ჩერნოვი, ის რაღაცა პედალიზებს ძალიან ამ თეზის, რომ ანუ ოფელია ასენდენ საშიში შეიქმნა, ისე სამლეთი. ანუ საშიში შეიქმნა, რომ ლაერტს ну, რაღაც ჩახლართული ამბებია, მაგრამ ანუ სამეფო კარმა გადაწყვიტა მისი მოშორება და თითქოს მოკლეს რა, ანუ თავი არ მოუკლეს რა. ხო, ერთი ვარაუდი ის იყო, რომ ჰორაციო აქ შექსპირის, ანუ ეს არის, როგორ თქვა, კამუფლაჟი. ანუ პიესაში შექსპირი დადის ჰორაციოს სახელით და ანუ თან წინასწარ აფრთხილებს ამლეტს, რომ ეს მოჩვენება გაგაგიჟებს და ტრაგედია იქნება სამეფოსთვის და მოდი არ გაეკიდა და თან ნებას აძლევს ოფელიას, რომ ანუ ფეხი მართლა დაუცდეს, იმიტომ რომ საჭიროა რომ პიესა წარიმართოს მიმართულებით. და ესე აჩდილი არის ამ შექსპირის, რომელიც დადის და ყველაფერს დასცინის რაღაცნაირად, განსაკუთრებით თავის პერსონაჟებს. და მაგით აიხსნება ის, რომ ოფელიას არ გადაარჩინა არაფერი არ, ანუ ძირითადად ჰორაციო არ ერევა არაფერში, ანუ მსვლელობაში დიდად არ ჩანს. მაგრამ მაინც ისე პირველ სცენაში ისე შემოდის, რომ არის ძალიან ჭკვიანი ადამიანი და არის სანდო და უნდა დაეკითხონ და ჰამლეტიც მე რაღაცა გარდაცვალების ანუ აგონიაში ჩავარდენი, მაგას ეუბნება, რომ შენ უნდა იცოცხლო და ჩემი ისტორია უნდა მოყვეო. და ვიყვება მაგ ისტორია. შექსპირი ხო? ხო, არა, ეგ ძალიან მეცნიერია, ეხლა რაც. ხო, შექსპირი არის პიესაში. კი. ოღონდ ძალიან სარკასტული, იმიტომ რომ დააკვირდე რებს ეუბნება პერსონაჟებს, ანუ თან რაღაცა ისეთი. აი, რას ეუბნება? შექსპირი ძალიან სარკასტული, ნებისმიერ ჰორაციოს სარკაზმი ან ირონია რას ჩანს კიდევ. ჰამლეტი ამის ანუ მსახიობი გახვდები, იმ სცენაში, როდესაც მოიწონა მოსახიობს. და ნუ მთლიან გასამძელოს მოვითხოვ, ანუ თავთავანება ყველაფერს და გახვდები მსახიობი. და ჰორაციონება ნახევარი თუ გეკუთვნის, ანუ შენ არ ახარ მაგარი მსახიობი და გეკუთვნის ხოლმე ნახევარი. ეს არ ვიცი ყოველი დეტალი რას თვითონ მნიშვნელოვანი ჩანს. სინამდვილეში ძალიან მნიშვნელოვანი არის რა და აი ის რო რაღაცა ჰამლეტი რასრულებს თავის როლს და ჰორაციონება რო შენ ხოლმე ნახევარი გეკუთვნის მსახიობის ხელფასი, ხო? ხო ეს არის. ანუ ესე შეიძლება გავიგოთ, რომ ჰამლეტი ანუ შექსპირიც ასეთ განაჩენს გამოუტანს.
ჰამლეტს როგორც მსახიობს რა. არ არის მაინც გენიალური მსახიობი, ხო? ანუ გადავიდეთ აჩრდილის განხილვაზე. ჩემთვის ეს ბოლომდე დარჩა დიდი ხანი ძალობით ცდილობდი ამ სიმბოლოს გაშიფროს, ხო? როგორც ცნობილია, თვითონ შექსპირი ასრულებდა ჰამლეტის მამის ანუ აჩრდილის როლს. ნუ ამასება ესეთი მნიშვნელობა არაფერი აქვს. ხო, ანუ რა არის? აქ მნიშვნელოვანი არის ის, რომ განიცდის ტრანსფორმაციას, როგორც ჰამლეტის მამის აჩრდილი, ასევე თვითონ ჰამლეტი. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ხდება აჩრდილთან შეხვედრის შემდეგ, ხო? აი ის ეკრანიზაცია რომ არის ლორენს ოლივიე თამაშობს ჰამლეტის როლს. ხო, ანუ იქ როგორ ხდება? ძალიან ისეთი აი თელი სრული სერიოზულობით, აი პირდაპირ აი შიში და ცახცახით უყურებს ჰამლეტი. არასდროს დაზუნება ხდება ანუ ლორენს ოლივიე და ანუ რაც ჩანს, რომ აი ცივი ოფლიას ხავს რა. იმდენად განიცდის, რომ შეხვდა მამის აჩრდილს, ხო, რეალობაში, ხო? და აი ცივი ოფლიას ხავს. და ამის ანუ ის მეგობრს ტოვებს ცალკე და ანუ პირისპირ ხდება ჰამლეტის მამის აჩრდილს, ხო? ხო და უყურეთ, აი უყურეთ. ანუ პირისპირ მარტო შეხვდა მამის აჩრდილს, ხო? გავიდა რამდენიმე წუთი დაბრუნდა მეგობრებთან და რა ხდება? მეუნება მეგობრებს, რომ ამ დაიფიცეთ, რომ ეს დარჩება საიდუმლო ჩვენ შორის. და მამის აჩრდილი უკვე მიწაში არის წასული, ასე ვთქვათ. ხო რა, მიწიდან ამოძახებს, რომ ჰამლეტის მეგობრებს უნება ურჩევს, რომ კიო დაიფიცეთ, რა, რომ ყარი იყოს, რა ეს თქვა, რომ არ გათქვა ასაიდუმლოს, რაც მოხდა, რაც იხილეთ და ჰამლეტი ასე უნება. ოჩახ თხუნელავ, ბებერო თხუნელავ, რა კარგად ხრი, ანუ როგორ ხო აი 5 წუთის წინ ცივი ოფლიას ხავდა. სრული სერიოზულობით ეს შეყურებდი და უცებ ხდება ასე ანუ ჩამოვარდნა ან ეს არის რა ამბივალენტურობა რა. და უცებ როგორ აი ხა ეს ფამილიარულობაც არა კი მესმის მამაშვილი არის, მაგრამ ასეთი ურთიერთობას არ ქონია, იმიტომ მეფე და ეს არის ხო პრინცი. ანუ აი ერთი რუსი კვლევარი იყო ლეონიდ პინსკი და ეს აი ძალიან სწორად აღნიშნავდა, რომ აი რაღაცნაირად შემზარავის სუსხე მოდის აი ამ სცენიდან და მართლა ეს სცენა არის, როდესაც ჰამლეტი თხუნელას უწოდებს, ხო, მამას მეფის აჩრდილს. ეს ფამილიარობა არის, თუ შემზარავი რაღაც ცივის, აი იმიტომ რაღაც ხდება, აი რაღაც გადატრიალება მოხდა მასში. ასეთ შეიძლება ვივარაუდო, რომ ამ სცენის შემდგომ, ხო? ამ სცენის შემდგომ ჰამლეტი ხდება ხო, ანუ ახლა საუბრობდით ტრაგიკულ ცოდნაზე, ხო? და რაღაცა ტრაგიკული ცოდნასთან ზიარება ხდება. ჰამლეტი ეზიარება რაღაც ტრაგიკულ ცოდნას და ეს ცოდნა ამავე დროს მას აქცევს მასხარად, ტრაგიკულ მასხარად, ანუ შეერთდება ერთად ის ტრაგიკული კატეგორია და კომიკური, ხო? ანუ ამის შემდგომ ის უკვე არის მასხარა. მასხარას როცა აი ვისი ვერსია შეიძლება გავიხსენოთ კიდე, მაგალითად ამ სცენაზე საუბრობდა ასევე ჰეგელი. ნუ ჰეგელის ერთგული მოწაფე მარქსი. და როგორც ფროიდი ხედავდა ყველაფერს ფსიქოანალიტიკოსის თვალით, ნუ მარქსისტული თვალით ხედავდა ხო ყველაფერს. და ანუ ის ვარ 18 ბრიუმერი. იქ წერს მარქსი და რას ამბობს, რომ ანუ ეს არის რევოლუციის სიმბოლო. ხო ძალიან უცნაურია. ანუ რომ ეს მიწის ქვეშა, ანუ ანდერგრაუნდში რაღაც მუშაობა ხდება, ხო, რაღაც პროცესი მიდის და ამას უწოდა დროის სულელობა, ანუ დროის სული. რაღაც ხდება უხილავად. ანუ ჩვენ ცხოვრობთ დეკორაციაში, რაღაც სცენა არის, სოციალური სფერო და არის ის
რაც ხდება ამ ხილულის მიღმა, ანუ ფარული მოძრაობა. და ამ ფარულ მოძრაობას მარქსმა უწოდა რევოლუციური მოძრაობა, ხო? Ну, კი ბატონო, ლოგიკურია, უბრალოდ უცნაური ის არის, რომ ახლა აქ მეფესთან საქმე და მეფე როგორ უნდა გახდეს რევოლუციური მოძრაობის სიმბოლო, ну, არ ვიცი, ცოტა უცნაური არის, ხო? ну, ფროიდი ალბათ იტყოდა, რომ ეს რაღაც არაცნობიერის სიმბოლო არის, ხო? ანუ რაღაც როგორ ვთქვი, რაღაც რეალობის სურათი გვაქვს, რაღაც წყობა არის და ამ დროს ხდება ეს მიწისქვეშა მოძრაობა, რა. დაპალი რაც არის უნდა ამოვიდეს. ხო, დაპალი კი, მაგრამ დასაწყისშივე სამფერმანოს რაღაც დაპალი უნდა იყოს. ხო, დანიაში რაღაც დალფა, ხო? ხო, მაგრამ ეს აი თხუნელას სიმბოლო, მეტაფორა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ანუ მაგრამ გენიუსის შექმნილია ეს მეტაფორა, ხო? სხვადასხვა ჰაიდეგერს კითხეს ჰაიდეგერს კითხეს კაფკას შესახებ რას იტყვია. და ანუ ახლა მთელი ეს გენიალური რომანი და არაფერი არ ახსენა, კაფკას აქვს ერთი მოთხრობა ქვია სორო. ამ სოროს ხოროს რაღაც არსება რომელიც ძალიან თხუნელას და არის ეს აღწერილი, ანუ თხუნელას შესახებ არის ეს მოთხრობა. და ანუ ძალიან ესე გაცხოველებით და რაღაც ემოციურად დაუწყია ჰაიდეგერს ლაპარაკი. ამ მთელ კაფკაში მისთვის იყო მარტო ეს, აი ზუსტად ეს თხუნელას მეტაფორა, ხო? ხო, არის ძალიან ცნაური სცენა არის. თან რა არის იცით? ესე იგი თავიდან ჰამლეტის მამა ეცხადება ანუ მის მეგობრებს აბჯარში არის აბჯარასხმულია. შემდგომ უკვე აი დედის ოთახში როდესაც ეცხადება, ხო? იქ როგორ არის? ნაკუწებისგან შეკერილი ტანსაცმელიაცია, რაღაც ანუ თითქოს მასხარა ხდება. თან იქ ჰამლეტი აღნიშნავს, რომ ზღურბლიდან მოცოცავს. ძალიან უცნაურია, ეს ზღურბლი გასაგებია, ну ეს კაცოთელი სიმბოლოა და ახტენი. აი ჰამლეტი რო იმ ორ პორტრეტს რომ ანახავთ, დედას აი აქ ამბობს ეცხადება მამის აჩვილი. და სხვადასხვა დედა ვერ ხედავს, მარტო ეს ძალიან ხუთი წუთი მინდა სული და რაღაცა ისე გამოდის რომ ძალიან ხო გასაგებია ხუთი წუთი ხო ხო რაღაცა მომივარდა გონელი და ხო აი ეს რო ახსენეთ ახლა სპეციალისტი ანდრეი ჩერნოვი მისი ვერსია არის ასეთი რომ ჰამლეტის მამა არის ესე ვთქვათ შეპყრობილი არის მას არ გააჩნია თავისუფალი ნება. მან უნდა მოუწოდოს შვილს შურიზიებისგან და ამას აკეთებს. მაგრამ მას რჩება ერთი რაღაც შანსი ვარიანტი, რომ შვილს ანიშნოს, რომ არ დაუჯეროს მის სიტყვას. ეს არის თვალები. და აიყურეთ, აი პირდაპირ ამბობს, რომ რა საბრალოდ მიყურებს, აი ამ სცენაში ამბობს ზუსტად ჰამლეტი. ის საბრალოდ თვალები, ანუ თვალებით ანიშნებს მამა, რომ ანუ არ არის რა საჭირო, რა ეს შურიზიება, ხო? ისე შურიზიებისკენ რომ მიუწოდებს თავის იმაში სიტყვაში დედამისს ეუბნება, რომ გერტრუდას არაფერი არ დაუშავო, იმიტომ რომ მისი ბრალი არაფერი არ არის, ანუ მოატყუესო და ასე შემდეგ. და თან ძალიან ემთხვევა იმ სცენასაც, როდესაც ჰამლეტი დედამისის მიმართ გამოხატავს აგრესიას, აი გაგიჟებული უვარდება იმაში საძინებელში და იმ მომენტში ჩნდება როგორც რაღაცა შეხსენება იმისა, რომ გერტრუდა დამნაშავე არ არის და ანუ იდეაში მაქსაუბრის მე გერტრუდა ხვდება თავის დანაშაულს და ინანიებს, ასე ვთქვათ. რომ მაგალითად ინცესტის მონაწილე იყო და ასე შემდეგ. ხო და ეს ნაწილი ცოტა არ ჯდება მაგ იმაში, რომ აი შურისძიება ამოძრავებს მხოლოდ აჩრდილს და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ერთი ადამიანი გამოაშორა, ანუ ხელი მოაფარა, რომ ყველა შეუძლია, ანუ ყველა შეიძლება დაშავდეს შენი შურისძიების დროს, მაგრამ ჩემცოს თავი გაანე. ჩემცოს თავი გაანე. კი აი აქ არის ეს პასაჟი. ჰამლეტი ეუბნება მოჩვენებას. ხო, ნუ მიყურებ ასე საბრალოდ. სიმტკიცე კი არის, ემატება ჩემს განზრახოს, გული მიყდება. შურიზიების ასრულებას რომ დავაპირებ, შეიძლება სისხლის ნაცვლად ცრემლი ვამთხილო. ხო, აი აქ არის, ნუ არ ვიცი ახლა ეს ძალიან ძნელია დარწმუნებით ამტკიცო, ხო? ხო, ესეთი ანუ
ხო უცნაური პერსონაჟია, ხო რაღაც მეტამორფოზას განიცდის. მეფისთვის ძალიან შეუსაბამოს და უცნაურს, ანუ მასხარას სამუსელშიც ეცხადება, ძალიან უცნაურია, ალბათ ბახტინის დონის კვლევარმა უნდა გამოიკვლიოს ხო ეს მეტამორფოზები, ხო. ანუ ეხლა უშუალოდ ჰამლეტზე გადავიდეთ, თუმცა უკვე საკმაოდ ვილაპარაკეთ და აი ესეთი ფოტო ავარჩი ჰამლეტის. და უცნაური ფოტოა. ხო. ძალიან საინტერესოა ეს პასაჟი სადაც ვიზიო. ანუ მამის აჩვილის ნახვის შემდგომ პირველი ეცხადება ის ანუ ნახულობს ოფელიას, ხო? და აი როგორი ტრანსფორმაცია განიცადა ჰამლეტმა. ანუ თვითონ ოფელია აღწევს ჰამლეტს. ხელი მაჯაში ჩამჭიდა მაგრად. მერე კი მკლავის კაცდენაზე დაიხია უკან და იდგა. მეორე ხელით იფარავდა ამღვრეულ სახეს. თითქოს თვალებით მჭამდა. ისე მაკვირდებოდა. თითქოს ნაკვთები სურდა სადმე გადაეხატა და ასე იდგა დიდხანს. ბოლოს ჩემს მაჯაზე ჩაფრენილი ხელი ოდნავ აუცახცახდა და თავის სამჯერ სინანულით გადაიქნია. ისე საბრალოდ და ისე ღრმად ამოიოხრა, გეგონებოდა სხეულიდან ოხრას სული ამოაყოლა. მეგონა რომ დაეცემოდა უსულოდ იქვე. მერე უცებ ხელი გამიშვა, ზურგი მაქსია და შემოხედა, თითქოს ჩემზე დარჩა თვალები. ხოლო სხეულმა უთვალებოდ გზა გააგრძელა. კარის ზღურბს მიღმაც უთვალებოდ გადააბიჯა. ბოლო წუთამდე მიყურებდა. მებჯინებოდა სახეზე მისი თვალების შუქი. ხო, ანუ აი სული ხო, შეშლილის პორტრეტი არის, ხო? ანუ ეს მეტამორფოზა განიცადა და შეიძლება ითქვას, რომ ანუ მან ეს არის საინტერესო. მანამდე როგორი იყო ჰამლეტი? იყო მოყვარული გულის ადამიანი, სიცოცხლის მოყვარე, სწავლას დაწაფებული, ხო ცნობილია ანუ ვიტენბერგის უნივერსიტეტში სწავლობდა და უკვე ეს ამის საპირისპირო გახდა რა ამ ყველაფერს. შეიძლება ითქვას, რომ აი ზის მოძულე გახდა რა, ისე საუბრობს მზეზე, აი თითქოს შემდგომ ჰამლეტის სიტყვებით არის შთაგონებული სარტრის სიტყვები, რომ არაფერია უფრო ბნელი ვიდრე მზე. ანუ რაღაცა ეს გნოსტიციზმის სამყაროს სიცოცხლის სიძულვილი, ანუ ოფელიასაც ხო ეუბნება, რომ უგაამრავლო ცოდვილს. მონასტერში წადიკო, თუმცა აქ რაც ორაზროვნება ეს მაშინდელ ჟარგონზე ეს ნიშნავდა საროსკიპოს რა, მონასტერში წადი, ამავდროულად ნუ არც არის ძალიან უცნაური რაღაც არის, ხო? ხო, ახლა ანუ ჰამლეტის ეს ცნობილი სიტყვები, რომ დროთა კავშირი გარღვეულია, ხო? ასე ამ მეტაფორის გაცოცხლება რამდენჯერმე ხდება პიესაში, მაგალითად აი თუნდაც ეს დედის ოთახის სცენა, ხო? როცა აჩრდილი შემოდის. აი ეს აღრეული არის, აი მიღმური სამყარო და აქაური სამყარო, ხო? ან როცა ჰამლეტი ამოსვლა, თავიდან ის გულმოკლულია, რაც ნახო არ იცის ბიზანტიელია. გულმოკლულია რაზე, რომ ანუ ასე ნაჩქარევად გათხოვდა დედა მეორედ, ხო? და რას ამოსვლა? ის საჭმელები რაც იყო თქვა განკუთვნილი ქელეხისთვის, რომ უცებ გადაიტანეს, რომ საქორწინო უფრაზეა რა. ხო და ანუ აქაც ჩანს რა ეს ამის პია ინფერნალური, ანუ ჯოჯოხეთური ეკონომია რა. და აი რაღაც ეს დროთა აღრევა, ხო, რომ the time is out of joint, ხო ესე ამის. ხო, ანუ სახსარიდან ამოვარდა რა დრო, ხო? და მე მერგო ჭილა თუ წევლა თუ რაღაც ასეთ ამბოს, ასეთ რაღაცის ამბოს, რომ ეს გავამჩნევ, ხო? ანუ როგორ უნდა შევძლო მე, რომ ეს ანუ ჰამლეტის თითქოს მისია ეს არის, რომ ეს გარღვეული დროის კავშირი ისევ აღადგინოს, ხო? ხო. ანუ მისი ასევე ცნობილი სიტყვები არის readiness is all. მზად ყოფნა ყველაფერია.
სხვადასხვა დაახლოებით იგივე სიტყვები ხდება მეფელის იქ ანუ იქ არის რიფნეს ის ორი ანუ იქ ედგარი ამბობს არ ძალიან უცნაურია ანუ თითქოს ძალიან გავს ერთმანეთს ეს ორი ფრაზა ანუ ჰამლეტი ამბობს რომ მზადყოფნა ყველაფერია და ედგარი ამბობს რომ სიმწიფე ყველაფერია ხო ну მაგალითად ივ ბონფუა ამბობდა რომ ეს არის მაინც სხვადასხვა შინაარსის მატარებელი ფრაზები ჰამლეტის ეს მზადყოფნა ყველაფერია დაკავშირებულია ცოდნასთან ხოლო ედგარის ეს სიტყვები რომ სიმწიფე ყველაფერია დაკავშირებულია უფრო ანუ რელიგიურ წმენასთან ხო ანუ უფრო წმენასთან რა რომ ხო ანუ ჰამლეტი არის ცოდნის კაცი ანუ აჩვიდთან რომ მიდის შესაძლებლად მეგობრები აკავებენ არა მე უნდა ვიცოდე არ ჩერდება რა ანუ მე ემუქრება კიდეც რა მოკრათ რა თუ არ გამიშეთ ანუ მე ყველაფრის ფასად უნდა ვიცოდე რა ასეთი არის ხო და აი მას განახებს შექსპირი რომ დესაკრალიზებულ სამყაროში ეს დესაკრალიზებული ანუ ესეთი უხტო მაგალითად ენაზე რო თქვა ცოდნა ანუ როგორი არის რა მას განახებს ხო ფაქტიურად ჰამლეტი არის სიკვდილის ელჩი არის ნაშრომი უილსონ ნაიტის ცეცხლოვანი ბორბალი აქ არის ერთი სტატია რომ ანუ სიკვდილის ელჩი არის და უფრო მეტიც სიკვდილზე უარესია ამიტომ არ მინდოდა ამ თემაზე რაზე საუბრის ისე თქვა ჩვენი შეხვედრის ორგანიზება ძალიან რთული ის არის ძალიან უსიამოვნო არის ეს ყველაფერი მაგრამ ანუ იმისთვის რომ რაღაცნაირად უფრო მომწიფდეთ პიროვნულად ადამიანები ჰამლეტის მზადყოფნაში ვიყოთ ეს უსიამოვნო რაღაცები მაინც უნდა ანუ ვიცოთ ანუ ესე არ არის ვარდისფრად ყველაფერი ანუ ყველაფერი კარგად არის კარგად იქნება ჩვენც კარგად ვარ და რაღაცა რა ანუ ესე ვარდისფრად ხო ხო ანუ ხო მე უხერხულობას განვიცდი ასეთ რაღაცაზე საუბრისას მაგრამ ასე შეიძლება იყოს ხო ანუ სიკვდილის ელჩი არის და ჟაკ ლაკანი ლაკანსაც შვილი ლექცია ჰამლეტზე და იქ აღნიშნავს რომ მთელი ეს პიესა ანუ ჰამლეტის ანუ ხდება ჰამლეტის მომწიფება რათა შეხვდეს სიკვდილს რა სიკვდილთან შეხვედრისთვის ხდება მისი მომწიფება აი ეს სცენა თუ გახსოვთ ცნობილი სცენა რა თქმა უნდა გახსოვდებათ სასაფლაოზე რო ესაუბრება რა ანუ ჰამლეტი ხორცი რომ მესაფლავეები რო არის და იქ მესაფლავე ამბობს რომ მე მაშინ დავიწყო მუშაობა მესაფლავეთ როდესაც პრინცი ჰამლეტი დაიბადა ანუ თითქოს ეს საათი დროის მექანიზმი ჩაირთო რა ანუ მისი დაბადებიდან ასე ეს ათვლა უკვე ეს სიკვდილი ანუ როგორც ქართული ხალხური ის გამონათხანა რომ როგორ არის საწაყვანი იწევა იქვე რაღაცა დაიბადები ხო იქვე სიკვდილი მზად არის ხო რაღაც ანუ რომ ეს პარალელური პროცესი არის რა სიცოცხლე მიდის მაგრამ პარალელურად ეს მექანიზმი ეს საათი ჩართული არის ხო ხო ანუ ესეთი ის არის რა მასაჟი არის რა სადაც ეს წანის ისე სიმბოლურად ანუ სიკვდილზე გამარჯვების ეპიზოდი არის ჰამლეტში აი გემით რო გაუშვებენ ინგლისში და მეკობრები რო შეუტევენ პირველი რასაც აკეთებს ჰამლეტი სახში დაბრუნების დროს ის არის რომ მირბის სასაფლაოზე რომ რაღაცა მთელი იმით გახარებული რომ რაღაც ტრიუმფალურად მკვდრების წინაშე აღნიშნავს სიცოცხლეს და იქ რო ხევახსენეთ რაღაც ჯამბაზი ხდება რაღაც მასხარა ხდება თავისებურად და მამისგან თავისი ბიოლოგიური მამისგან გადახვევით მიდის რორიკისკენ მისი ბავშვობის ჯამბაზისკენ რომელზეც ძალიან თბილად იგონებს რომ კისერზე მისვამდა ხოლმეო და ანუ ახლო ურთიერთობა ჰქონდათ ჰამლეტს და რორიკს ანუ სამეფო კარის ჯამბაზს ხო და ანუ იდენტიფიკაცია დაგვიგვიჩნდა უფრო მასთან ახდენს ვიდრე მამას კი ზუსტად თან ყველაზე სასაცილო ის არის რომ მამაზე ამდენს ლაპარაკობს მაგრამ ერთი პირადი მოგონება არ არის ანუ
იმისა, რომ აი გურს მეთამაშებოდა ან რაღაცა ყვავილე ბაღში გავყავდი ხოლმე სასეინოდ და ერთადერთი რასაც იხსენებს მშობელის და შვილის ურთიერთობასთან დაკავშირებით არის როგორ ისვამდა სამეფო კარის ჯამბაზი რორიკი კისერზე და დაასეინებდა დარბაზში. და მაგაზე გამახსენდა ზუსტად რომ ანუ იდენტიფიცირებას ახდენს უკვე რორიკ და როგორც მამის იმასთან თან თხრის მერე მიწინა როგორც თხუნელას და ის ელაპარაკა. და რაღაცა სიმბოლოს რო ამბობდი სიმბოლიზმს დაკავშირებით. ხო, ანუ სიკვდილი ეს მელანქოლიური ადამიანი არის, ხო? ეს რომ სამყარო თეატრია, ადამიანები, მსახიობები არის, ანუ სახისმაგირად რაღაც მიღავი უკეთია და რაღაც, ხო, ეს მოაზროვნე ადამიანში იწევს ამ სევდას, მელანქოლიას, ხო? და ფაქტურად მაგალითად ეს ჟან სტარობინსკი შენიშნავს, რომ შემდგომ ეს სამყარო როგორც თეატრი ხდება, ანატომიური თეატრი. ანუ როგორც იკვლევენ თქვა ცხედარს, ხო, გვეთენ და ის ცხედარი არის უკვე რაღაც უმჟღავნეს, რაღაც საიდუმლოებას კვლევას, ხო? ანუ ჰამლეტიც ასე არის რა. იკვლევს სამყაროს, მაგრამ გამოდის ისე რომ ანუ თავის სიკვდილის ცოდნას გებულობს წინასწარ. ანუ თავის სიკვდილის გებულობს რა, ანუ ეს ესე თქვა კვლევა ძიება, ხო? მას მიიყვანს ესე თქვა იმის გაგებამდე, რომ ის მომწიფდეს სიკვდილისთვის რა, ანუ ესეთი რაღაც არის, ხო? და ანუ ეს სცენა ლაერთან ერთად ჩახდებია, ხო, საფლავში. აი, აქედან იწყება მასში რაღაც ეს ტონუსის აწევა რა. ანუ მანამდე გმა დეპრესიაშია რაღაცი და აი აქედან ამ სცენიდან რაღაცა გაიმართება, ანუ მე ვარ დანიის პრინცი და რაღაცა სხვანაირი ხდება, აი პატიებას ეს გამოწვეულია სიკვდილთან მიახლოებით თუ იქ უბრალოდ. არა, სიკვდილთან მიახლოვდა, როდესაც მეკობრეები და ესხენ თავს და გადარჩა. მერე მიდის ანუ აღნიშნავს თავის გადარჩენას სიცოცხლეთ იმის, რომ მიდის სასაფლაოზე და ტრიუმფალურად სიკვდილის თვალწინ დამასხარაობს, ასე თქვათ და მერე არის სიმბოლური ხელახლა დაბადების ის ოდისეაშიც არის მე მგონი ხო ბუჩქებიდან რო გამოდის ტალახიანი ოდისევს ანუ ეს არის ხელახლა შობით ხელახლა დაბადების სიმბოლიკა და იგი ანალოგიურად ჰამლეტი როცა ხტება ამ საფლავში რაღაცა მიწიდან გამოსვლის ხელახლა დაბადების და ანუ სიმბოლური სიკვდილის და ხელახლა შობის ის არის ხო? ხო შეგეკითხე ხო და ანუ საერთოდ დასასრულს რა შეიძლება ითქვას თითქოს აი ძველი ანტიკური ტრაგედია ასეთი იყო რომ ეს ბედისწერის დარტყმები არიან გარედან მოდიოდა რა გარედან არ ყვებდა ადამიანს და აი ჰამლეტში თითქოს როგორ არის აი პრინციპში ისევ ანტიკურ სამყაროს მიმართოთ ესეთი ვარცხები ჰერაკლიტეს გამონათქვამია ხო ადამიანის ბედისწერა მისი ხასიათია, ხო? და ეს რეზონანსი, რომ ეს ყველაფერი რაც ხდება, რომ სინამდვილეში ძირი აქ აქვს და ანუ ასეთ შეიძლება დავინახოთ ეს პიესა, რომ ყველაფერი იმის რეალიზება ხდება, რაც თვითონ ჰამლეტში არის და ანუ გათამაშება, პროექცია ხდება გარშემო იმის, რაც თვითონ ჰამლეტში არის, ხო? და ანუ როგორც თქვით ამისგან ისევ აი თამაშით აი რო აღიძურება ხო ჰამლეტი ის მიხვდება რომ ანუ თვითონ ეს პერსონაჟია არჩევა თეატრია თეატრში ცხოვრობს ყველა პერსონაჟი თვითონ ეს პერსონაჟია და ეს არის უკვე ტრაგიკული თამაში ანუ გადადის უკვე ტრაგიკულ თამაშზე და ანუ მიიღო ეს თამაში ხო მიიღო რა ანუ ეს არის იმისთვის მომზადება სიმწიფე ანუ ესე კი აღარ არის რომ აი ყველა ესე დაატარებდა და რაღაც თავის ჭკუაზე რომ არა აი თვითონ აღიძრა თვითონ ჩაიგდა რა თამაში მიიღო სიკვდილი და ამ მომენტში ასრულებს თავის ფუნქციას თუ მისიას რაც ეკისრება ანუ ამ დროს კლავს კლაუდიუს და ეს შემდგომ ეს სიტყვები ხო რომ ანუ პრინციპში ისევ
სიტყვები ასაც ესე აგდებით ანუ იხსენიებს, რომ ამას უთხოვს ჰორაციოს, რომ შენ მოუხევიო და სხვა დანარჩენი უკვე დუმილი, ეს დუმილის სფეროს მოიფიქრინო, ეს მარადისობის სფერო არ არის განკუთვნილი აი როგორც ეგრე. მაგრამ ამბავი მარადისობის მოკვდავების სმენისათვის არ განკუთვნილია. და ამიტომ ყოველი დანარჩენი დუმილი. ამას უკვე ვეღარ ახსენებ, სიტყვებით. ნუ ასეთი დუალიზმი. კარგი, თუ რამე კითხვა გაქვთ, კითხვები თუ გაქვთ, ასეულეთ. მოგისმენთ და ვეცდებით. ამ სიგიჟის ფენომენზე რო გადავიდეთ ისე. ბევრი ლაპარაკეთ და უბრალოდ მინდა რომ ერთი სურათში ჩავსვა. ანუ მე როგორც გავიგე, ჰამლეტი მიმართავს ამ სიგიჟეს, ნუ სულელად აჩვენებს ხალხს თავს, რომ დრო მოიგოს. იმისთვის რომ დაგეგმოს თავისი შურისძიება, იმისთვის რომ დაფიქრდეს სიტუაციაზე, იმისთვის რომ შეემზადოს რაღაცებისთვის და აი ამ სულელი ვარ გიფს არაფერი მოეკითხება რაღაცა ემზადება რა. და ამ სიკვდილთან მომზადების იმაზე ხო არ გადის ეს როქია პარალელი. იმიტომ რომ ერთმანეთს ძალიან გავს. რაღაც როდესაც გადაწყვეტს ჰამლეტი რომ ანუ ამ ისტორიის მონაწილე ვარ, კარგი, ახლა უნდა გავაკეთო რაც გასაკეთებელი. მე იგივე ეს რაღაცა სიგიჟის ელემენტები ხო იკარგება მე უცებ. ანუ ერთიანად იძრობს, ხო, ბოლოსკენ ერთიანად იძრობს ნიღაბს და უტევს პირდაპირ. ოღონდ ერთი საინტერესო ფენომენი ის არის, რომ ჰამლეტამდე საგა რაც იყო, ხალხური საგა. იქ ჰამლეტი არის სადღაც 12-13 წლის თუ არა ძალიან ახალგაზრდა არის და არც კანონით აქვს უფლება, არც სოციალურად არ აქვს იმისი ავტორიტეტი, რომ მამამისისთვის შური იძიოს. არც ძალა არ აქვს, იმიტომ რომ ფიზიკურადაც პატარა არის, გონებრივადაც არ არის ბოლომდე ჩამოყალიბებული და ჭირდება ის რომ უფროსებს მოაჩვენოს თავი სულელად, გიჟად. რომ მოასწროს გაზრდა, მოასწროს დაგეგმვა, მოასწროს ფინანსების რაღაცა მოკრეფა, მეგობრების გაჩენა და როდესაც რაღაცა კონკრეტული ასაკის გახდება, მე აი 18 წლის რო გახდება 21 წლის შემოbrunდეს და ვისი мама მოკალი. აბა ეხა. ოღონდ აქ იგივე რაღაცას არ ვაწყდებით. ჰამლეტი რო ჩამოდის დანის სამეფოში, იქ უკვე არის ძალიან კარგი ასაკის 30 წლის არის გამხდარი, ანუ თავისუფლად შეუძლია რომ მამამისის დატოვებული პასუხისმგებლობები გადმოიბაროს და არ ჭირდება ეს კომპონენტი რომ თავი მოიგიჟიანოს. ანუ თუ ერთ ამლეთთან ხდებით იმ ფენომენს რომ თავს იგიჟიანებს იმის გამო რომ სხვა ადამიანები გააცუროს, აქ ხდებით იმ ფენომენს რომ თავს იგიჟიანებს იმის გამო რომ საკუთარი თავი ასე როქია მოატყუოს, ანუ წინ და უკან დახიოს რომ არა ვარ მზად, უნდა შევეგუო, უნდა დავგეგმო, უნდა მომწიფდე რაღაცისთვის, ანუ გარე სამყაროს მოტყუებას არ ემსახურება ეს თავისი სიგიჟე. კი, აი ძალიან კარგად აღნიშნე რომ თავისთავად დაარწმუნოს იმაში რომ ანუ რაღაცა ზუსტად რაღაცა ეს ჰიბერნაციის პერიოდი არის რომ მიზეზს აძლევს საკუთარ თავს ამას ვერ ვიზამ იმიტომ რომ ანუ არ როგორ თქვა მოსატყუებელი ეს რომ სხვები მერჩიან არა და კაციშვილი არ ეჭს 30 წლის კაცია რომ გახდა რომ არა პრობლემა არ შეიძლება. აი ფაქტიურად კლაუდიუსიც პესიერად არ გაცნობს მისი მოკლის ბრძანებას. აი იძულებული ხდის ჰამლეტი რომ რაღაც იქამდე მივიდეს. მაგრამ აი როგორც მოიქცეოდა სხვა ტირანი კლაუდიუსის ადგილას რომ მალევე მოიშორება. ანუ კლაუდიუსი ესე მძაფრად მისი მოკლა არსობს. ხო, იმიტომ რომ არ დააცდი და ისე არის. და აი ეს ძალიან კარგად აღნიშნე რომ ეს სიგიჟე არის ნიღაბი და ბოლოს ამ სცენაში, ხო? ამ ნიღაბს იძულებს რა ჰამლეტი. ამ ნიღბისგან თავისუფლება, ხო? საკუთარ თავთან ისევ და ამბობს რომ ან მზად ვარ კი და წავედით ხმალი ავიღოთ და დუელში გამოვიწევთ ადამიანები. ხო, ძალიან საინტერესო ის არის რომ დავთხოვე. კი, აი სხვადასხვა საბჭოთა კავშირში ნუ თავისებურად ძალიან დაფასებული იყო ხო შექსპირი უამრავი გამოკვლევა იყო, ნუ უამრავი ხარ რა თქმა უნდა უიმედოდ მოძოლებულია, მაგრამ რამდენიმე გამორჩეული ნაშრომი მაინც იყო და ერთ-ერთი ასეც იყო ლეონიდ პინსკის, აი მე ახლა სერიოზული ნაშრომია. და ზუსტად აი რაც თქვი ხო, ანა მაგას ამოს ლეონიდ პინსკი. იქ რაღაც 3 ეტაპად ყავს მსახიობის თამაშს.
ერთი არის როდესაც ნიღაბი უკეთია და ანუ ვიღაც მართავს რეჟისორი და ვერ თავისუფლება ამისგან და ბოლომდე შეერჩება ამ ნიღბის ამარა მეორე როცა აი ასე მოიხსნის და გვანახებს და მესამე არის როდესაც აი ბოლომდე იხსნის ამ ნიღბს და ამლეთი არ გადის ამ რეგისტრში ასე რა მაგრამ სახე როგორია ხო ესა კი მოიხსნა მაგრამ სახე როგორია რა გამოჩნდა ხო რა გამოჩნდა და ერთი საინტერესო ეპიზოდი ის არის რომ კლაუდიუსი როდესაც ლაპარაკება ჰამლეტს პირდაპირ ეუბნება რომ რაღაცა შენ მშობლებად გვიგულე შენ გარდა მეტი შვილი არ გვყავს ეს სამეფო შენთვის გვინდა ყველაფერი შენთვის იქნება ბავშვების გაჩენას არ ვაპირებ თან დედოფალი უკვე ხანში არის შესული და ვერცგან იმდენი ბერკეტი აქვს ჰამლეტს დაზღვეულია იმისგან რომ ტახტს წაართმევენ უბრალოდ უნდა მოიცადოს და გააგრძელოს თავისი ცხოვრება როგორც აქამდე ცხოვრობდა წავიდეს ვიტენბერგში ისწავლოს მაგალითად მაგრამ შეურაცხყოფილია ხო რატო არის შეურაცხყოფილი ეგ არის მთავარი ანუ მთელ დანიაში სულ მქონდა ეკითხვა რომ მთელ დანიაში არ გამოჩნდა ერთი ადამიანი რომელიც შეეწინააღმდეგებოდა დედოფლის ხელახლა გათხოვებას მისივე ოჯახის წევრებთან ანუ ეს სასიყვარულო ისტორიაა ეს სამეფო პოლიტიკაა სამეფო ოჯახია და იქ ხდება ანუ კონტრაქტია ხელშეკრულება აი რას ქვია აი გათვლა ხდება კი ბატონო ანუ ერთადერთი ჰამლეტი არის მარტო რომელიც დედოფალს იცეს რატო ახალგაზრდა ამ აქტის ამორალობაზე უბრალოდ რომ გაყვა ასე ვთქვია ძმის მეუღლის ძმას აი ეს რა არის ახლა რო ვთქვით რომ არც სიუცედრო და ამას ქვია ტრაგედიის სიუცე სადაც შედის ჰამლეტი так ეზიარება ტრაგიკულ ცოდნას. მაგრამ ტრაგიკული ცოდნა ალბათ იმასაც ნიშნავს, რომ კითხვებზე პასუხი არ არის. ანუ ჩვენ რაღაც ადამიანს ჩადებულია, ეს რომ მუდმივად გინდა რაღაც პასუხი მივიღო. მაგრამ აი ტრაგედიის სივრცე იმას ნიშნავს, რომ კით არ არის პასუხები, აი რატომ ხდება, ანუ ასე უნდა ტრაგედიის ღმერთებს. უნდა გართობა რა, როგორც ანტიკურ სამყაროში. ოფელიას მიმართ იყო, არა მორალურად არასწორად გვიქცა მხოლოდ ამ კატეგორიაში. კარგად დადებოდა. ანუ როგორც ანტიკურ სამყაროში თქვათ ეს ტროას ომი გაიმართა, იმიტომ რომ ღმერთები უნდა გაერთო, ანუ მოეწყინათ რა. მაგრამ რაღაცა ლოგიკური ის ხო არის მაგაში, ხო? ანუ მე სულ ყოველთვის მაქვს ხომ ეგეთი ისა, რომ კარგი არის რაღაცა ანუ ზებუნებრივი, რომელიც ხსნის იმას, რატო ხდება ეს თუ ის ისტორია, მაგრამ ყველა ისტორიის ადამიანურ ენაზე გადმოწერა არის შესაძლებელი. ანუ ადამიანური მიზეზებით არის შესაძლებელი რომ ავხსნათ. ხო და მე სულ ეკითხვა მქონდა ხოლმე რომ კაი, ანუ სამეფოში მიდის ამხელა დავა ძალაუფლებაზე. ძველი მეფე მკვდარია, დედოფალი არის ისე დარჩენილი, რა უფლისული არის სადღაც 900-ით. ლუთერის სამყაროს. ხო, ლიტერატურას კითხულობს, ისტორიას. ნებაც და ნებაც ეგ არის ძალაუფლების ნება და ალბათ ეს არის სამამის დაწყების. ერთი ადამიანიც არ გამოჩნდა, რომელიც ჰამლეტს დაეთანხმებოდა იმაში, რომ დედოფალმა ინცესტი ჩაიდინა. ერთი ადამიანი არ გამოჩნდა, რომელიც რაღაცნაირად იტყოდა, არ დაეთანხმებოდა, იტყოდა, აღნიშნავდა. ჰამლეტი შემოდის როგორც ერთადერთი პირი, რომელიც ამბობს, რომ მთელი დანია არის არასწორ გზაზე დამდგარი, თქვენ არასწორად ცხოვრობთ და მე ვიცი მხოლოდ მორალური აღმატებლობა და მორალური პრინციპები რა არის. და მე ვიქნები ის, ვინც გაიცნობს ხმამაღლა იტყვის ამას. და აქამდე სად იყო, ანუ სხვები ეკლესია სად იყო დანიის, ოპოზიცია სად იყო მეფის დანიის, დედოფალს რატო არ შეუტიეს. რაღაცნაირად ისე გამოდის, რომ დანია არის ერთობლიობა, რაღაცა ერთეული და ჰამლეტი არის უცხო. და როდესაც ეს უცხო ბრუნდება საკუთარ სახლში, რომელსაც სახლს უწოდებს მამასთან, რომელიც ანუ მამა იყო. ამოვარდნილად გზავს თავს. დავითმა ახსენა, რომ განცდის დონეზეც ვერ უკავშირდება. ეს ალბათ ამ სიუჟეტის განვითარებისთვის დაჭირდა შექსპირს, რომ მხოლოდ ჰამლეტი ყოფილიყო, არა ვიცი. და ყველა სხვა ჩუმად ყოფი და არა პროტესტანტი ასე ვთქვათ ამ რეალობის. ხო, მაგრამ დამთანხმებელი არავინ არ ყავს. ჰორაციო ხო შემოდის როგორც აი რაღაცა პარტნიორი, მეგობარი ხო არის შემოდის ეს რა ქვია გილდესტენიც ხო ანუ სულ მოვიწყება მაგათი ცალსაკი მახსოვს არა ერთად ვერ მომხსოვს. როზეკრასა გილდესტენი.
ანუ ხო არიან მეგობრები ასე თუ ისე და ხო ელაპარაკებიან და რაღაცებს ხო განიხილავენ. ჰორაციოც კი არ აღნიშნავს, არ ეთანხმება ჰამლეტის მიერ წაყენებულ ბრალდებებში. ჰამლეტია, რომელიც ესე ჩახვაული იმისავით რადიოსავით იმეორებს, რომ დედოფალმა შესწოდა, დედოფლის ბრალია და მით უმეტეს მამის მოჩვენება იმას ეუბნება, რომ დედა შეიძლება დადანაშაულო. მაგრამ მაინც პირველი რასაც აკეთებს ის არის, რომ როგორ გაბედა დედა ჩემო, რომ ინცესტი ჩაიდინა. არა და ანუ კაცი შულს არ ადარდებს ეგ. პირველ მოქმედებაში ნიობის ადარებს ფოტოშორის ნიობის ადარებს როცა ტირის რომ აი ხალხას ჭირი გადავიარეთ მაგრამ მოგვიწია ჩვენს რეალობებში შეგვეშალოდეთ დიდი გამომართა მათ ნიობის ადარებს და ანუ ირონიულად ადარებს რეალურად იმიტომ რომ ნიობა ხო ის როცა შულები გარდაეცვალა იმდენი იქნება გაფავდა აქ ირონიულად ადარებს მაგრამ დედამის იღებდა მთელ პასუხისმგებლობას იმიტომ რომ დედამისმა რეალობა დაუმალა დედამისმა ხო იცოდა რომ იმოყრა რეალურად მამისი არ იცოდა ეგ არა ჩანდა და ის თვითონ ეგ არის არ იცოდა მაგრამ არის შეიძლება იცოდა შეიძლება არ იცოდა თვითონ ეგ არის ხარ რაც სამგზური შექსპირს ხასიათებს ხოლმე პირდაპირ არაფერს არ იგონება ყველაფერი შენს ინტერპრეტაციას ანდობს ხოლმე ზუსტი პასუხი არის არის მაგრამ ნუ ხა ისე არ გაყვებოდა ცოლად აუცილებლად ეცოდინებოდა რაღაც სისხლი მაგომეჩი რომ ჯერა რომ არ იცოდა იმ ყოველ შემთხვევაში იმ ეპიზოდამდე სანამ დედან მის საძინებელში არ შევიდა ჰამლეტი და პირდაპირ არ უთხრა რომ შენი ბრალია და სიტყვა ხანჯლებია ხო ზუსტად იმიტომ რომ მაგის მერე ეჭვიც გაუჩნდა იმისა რომ კლაუდიუსმა თუ ქმარი მოუკლა შვილიც არ იქნებოდა დაცული და ბოლოს სცენაში მაგით არის უკვე განპირობებული ის რომ ცდილობს რომ თავისი შვილი გადაარჩინოს და საწამლავია და თვითონ ანუ თავს იკლავს რა ხო მონანიების ძალიან ისეთ ანუ გეტრუდა და არ ვიყავს იმ ხრივ რომ ანუ იმ მიუხედავად იმისა რომ არის რაღაცა სიმბოლურად დედოფლის ტიპი არის ასევე რეალური რაღაცა ადამიანური ისა ხასიათი აქვს რაღაცა კუთხე აქვს თავისი და მეტამორფოზას გადის განვითარებას გადის ნუ ყველა მთელი რაღაცა სასცენო სინათლე კი ჰამლეტზე არის რა თქმა უნდა მაგრამ უნდა შეამჩნიო რომ გერტრუდაც აი ამ იმაშია რაღაცა ცოდვის კომპონენტი, გააზრების კომპონენტი და მერე მონანიების კომპონენტი რა, მთლიანი ციკლი აქვს გერტრუდას. რაზე ვიყავით ახლა? ჰამლეტზე მოგეთ კიდე დავშევად რომ ემოცია იყო, მაგრამ პირიქით მგონი რომ იმდენ ემოციას განიცდიდა და იმდენ რაღაცას ერთდროულად განიცდიდა რომ მე ამან გამოვიდა მაგისი ემოცია ყველაფერი თითქოს გონებაში გადაიტანა და რეალურად უცნობები გუნდიდან მოდის და გონებიდან. ასე ვთქვათ, აი ევფრია შემთხვევაში თითქოს ის იყო რომ გუნდიდან გონებაში შეიტანა. და მე როგორ არაფერი ვეღარ რაციონალიზაციას არ მოშვებოდა რაღაც ვიტრინიდან უფრო უყურებდა. ყველაფერი კიდევ ოფილიაზე შეიძლება ბევრი ვარიანტი იყოს, ცოტა გადაწყვეტა მაინც ყოლება, მაგრამ ყველაზე მეტად მაინც ის მგონია რომ საბოლოო ჯამში ჰამლეტმა უარყო, ეგრე გამოვიდა უგნება კიდევაც რომ წადი მოვჩვენდი და არ ვიყავ მონაზონაც შეიძლება მიხელიშვენ თავს და მე შემეშვიდა მე მამამისიც გარდაიცვალა და შემთხვევით კაცი დაუცდა. ფოტოშორის მან ძალიან ბევრი ვერსია არის, բայց კიდე ის მოსაზრებაც არის, რომ რეალურად ოფელიას ძმა რეალურად არ იყვნენ სისხლით მართლა სუფთა დადმები და შეიძლებოდა ჰამლეტის ძმა ყოფილიყო დედის მხრიდან. და მაგიტომაც კლაუს ხო ძალიან ბიოგრაფები ფანტაზიურ ხოლმე ისეს ფანტაზიურის მაგრამ კლაუსი ქობითხას ეძახის და რაღაცა მაგიტომაც შეიძლება არის ნუ მე არ ვთქვა ფანტაზიურის ოსკარ უაილდმა თქვა რომ ანუ ჰამლეტის ინტერპრეტატორები შეშლილები არიან თუ იგონებენ ამ შეშლილობას თავს იგიზიანებენ და მეგონი უფრო ბიოგრაფებზე უნდა ეთქვა რა ბიოგრაფები ხომ ეგრე ხა საერთოდ შეიძლება ყველა პასუხისწორი და ინტერპრეტატორების საკმაოდ ისე ფანტაზიური გაგრძელება რაღაცა შინაარსის ტექსტის ხო რაღაცა საზრების არა ეგ უფრო იმის ბრალი არის რომ მოთხრობაში იმდენად არ მაგრამ თავისუფალი ეს გეპები სიცეები რომ პიესა ანუ სცენაზე უნდა დაიდგას და ადამიანური ემოცია ანუ ადამიანის გარეშე პიესას ცალკე ისე ვერ იმასნებ მოქმედების და ხმის ტემბრის და იმის გარეშე და იმდენად რაღაცა ვაკუუმებს და ცარიელ სივრცეებს ტოვებს ხოლმე რომ გინდა არ გინდა უნდა ახსნას აი მაყურებლის შესაძლებელი პიესაც ამიტოა ხო პიესა და ამიტოა რომ მაყურებელმა შეიავსოს ყველა თავისი რაღაცა სუბიექტი ლაკანის აღნიშნავს აი თითქოს თანამედროვე ადამიანის დაწერილია აი მისი გონება მისი შეხედულება ძალიან ახალია თანამედროვე ადამიანთან. და მან ძალიან რა ვქია საინტერესო თემა კიდე ის არის რომ ჰამლეტი სადაც არ უნდა დაიდგას ყველა სიტუაციაში ნებისმიერი მაყურებელი სათავისოდ გაიგებს რა ისეთი რთული რაღაცა კომპლექსური რაღაც დადგმა არ არის რომ ადამიანი ვერ დაუკავშირდეს.
და ანთროპოლოგიას ვსწავლობდი ერთი პერიოდი და ერთ-ერთი ფრანგი ანთროპოლოგის ტექსტი არის შექსპირი ისე ბუჩქებში ქვია. და ისტორია არის ესეთი, რომ ამ ანთროპოლოგს ჩააქვს შექსპირის, ანუ ჰამლეტის პატარა წიგნაკი თავის ანთროპოლოგიურ კვლევის დროს ერთ-ერთ ტომს იკვლევს ადგილობრივი ანუ აბორიგენების და ბელადს რაღაცა დაუმეგობრდება მიიპატიჟებენ ამ რაღაცის მოსაწევად კოცონის გარშემო და ეხლა ანუ ყვებიან რაღაცა ისტორიებს ეს ბელადი და ისინი ტომის წევრები და მე ეუბნებიან ამ ანთროპოლოგს რომ შენი ხალხის ის ისტორია მოგვიყევიობა მითი რა გაქვს თოთხმელა და ბევრს არ იფიქრებს ამოიღებს ამ ჰამლეტს და დაიწყებს კითხვას და უთარგმნის რომ როგორც შეუძლია ხო და იწყებს იმით რომ აგე მეფე გარდაიცვალა და მეფის ცოლი შეირთო მეფის ძმამ და ამ მეფის შვილი არის ძალიან გაბოროტებული. ხო და ამ ბელადს უჩნდება კითხვა კაცო რატო არისო გაბოროტებული ანუ ჩვენთან ეგრე არისო რომ ცოლს რომ მიხედოსო თუ მაგალითად ერთი ძმა გარდაიცვალა მეორეს მოყავსო რა სულაც ხო და რატო არისო გაბოროტებული ანუ იმდენი რაღაცა ჰამლეტი როგორც ტრაგედია ამ ტომის წევრებმა დაშალეს ისე რაღაცა პატარ-პატარა ნაწილებად და ისე გამოიყენეს რომ ჰამლეტს საერთოდ არაფერი არ ქონდა გასაბრაზებელი. ანუ არ იყო ეგ ტრაგედია, ეგ იყო უბრალოდ ცხოვრებისეული მოცემულობა, წესები, რომელსაც კარგად იცავდნენ, კარგად მისდევდნენ ჰამლეტის პერსონაჟებს. ხო და ანუ ძალიან მომწონს ეგ ისა რომ ანუ სხვადასხვა მაყურებელს რო წაუგებდნენ ერთი და იგივე დადგმას, ყველა თავისებურად იგებს ზოგი ამართლებს, ზოგი არ ამართლებს და ზოგისთვის არის კომედია და ზოგისთვის არის ტრაგედია რა. და მთლიანად არის მაყურებელზე დამოკიდებული. ეგეთი რა იცით კიდე? მედია. გაბარდება. რა? მედია. მედია, ხო. ნაირდია კიდე ძალიან საინტერესო პერსონაჟი პირადად შემთხვევას, ანუ ძალიან მამამის როგორ დარიგებებს ასრულებს თავიდან, რომ მეგობრული ყავ ყველასთან, მაგრამ არის ყავებული ყველასი, არავის არ გაასესხოფული დარჩენა არის. ძალიან ბევრი დარიგება. ყველაზე მორალი არ გააჩნია პერსონაჟს საერთოდ, როგორც კი დაბრუნდება და გაგებს რომ მამამისი მოისმოკრა, კაცა უკაი ახლა მიმოკლავა, ანუ ეგეთი რაღაცა ხდება. საერთოდ არასდროს პირდაპირ ეგრევე მოქმედებს. ქმედების ადამიანი. ხო, აი ზუსტად თან მაგ დროს უკვე ხოლმე თავის და გარდაცვლილია და მე მგონია ჰამლეტს აქამდე ხო მაინც რაღაცა ორი ხმა ყავდა შეგნით ვაი მოკლა არ მოკლა, ვაი მე ვერ ვკლა, ვაი მე ხა ვიჭირო თუ მოკლა, რაღაცა ცეცხლშია რაღაცა ცეცხლშუას არის და უკვე ლავი რომ დაინახა რომ ის პირდაპირ მოქმედებს ისე რომ არაფერს არ ანალიზებს და თან ტაძარში რომ ნახო, ვიქაც მოუკლავ რა, ანუ ჰამლეტი არ ყავს და თან უკვე გარდაცვლილი არის ოფელია და მე მგონი ოფელიას სიყვარული იყო კიდე ერთ-ერთი მიზეზი, მაგრამ რაც უშლიდა ხელს რომ საბოლოოდ ის მონსტრი გაეღვიძებინა, რაც მასში იყო და ბოლომდე სახელენის მასთან მოიშორებინა და ოფელია თუ და დაინახა რომ არსებობს ადამიანი, რომელიც ამორალია, რომელიც ჯობნის მას რო შეასყანო თუ დაუშვათ იგივე მოცემულობაში, იგივე სიტუაციაში ჰამლეტის ადგილას რაუნდი ყოფილიყო, ყველანაირ ვარიანტში უკვე მკვდარი იქნებოდა ხო და ნისმე აუცილებლად ყოფილიყო და ეს დაინახა მე მგონი მაგ დროს იყო ის გადატრიალება თუმცა რომ სიყვარული ყავს ის გამოსაწყო შეიძლება კარგი ადამიანი იყო რაღაცა შევიცვალო თან არსებობს ვიღაცა ვინც ჩემზე კარგია თუნდაც სულის კეთებაში და სინამდვილე რა არის ის კიდე აი შექსპირთან ბევრი რაღაც ძალიან სპეციფიკურია აი მაგალითად პირველი აქ არის საუბარი ამ პიესაში რომ ეს პირველი ცოდვა ხო ანუ პირველი ცოდვა ანუ ტიპიურად ჩვენ ვიცით რომ ეს არის ადამისტაცია მაგრამ შექსპირთან კაინის და აბელის ანუ ძუს კოლეჟობა არის და ასე ამბობს კლაუდიუს თავის მონოლოგში ხო ანუ რომ ეს თავარი პირველად ცოდვა ჩავიდინო ხო ანუ აი შექსპირი გავიდეთ აი მთლიანად მოთავაზეთ სრული კორპუსი და იქ აი დავინახავთ მე რაღაცები აი რაღაცები დალაგდება რა ამ ძალიან სპეციფიკური გაგება აქვს ამ ფუნდამენტური პრობლემების რა შექსპირს ხო და მე მგონი საინტერესო საუბარი გამოვიდა აი ძალიან მინდოდა რაღაც პოზიტიური ნოტა შევამეტანა ბოლოს. ანუ რო კითხულობდი, ანუ თავიდან მომენტში ასე თემურლენგივით გადის სულ ნეგატიურ ტალღაზე და აი ბოლოს ხო გინდა რაღაც დამთავრდეს. არა, აი ბოლომდე ესე ნეგატიურად გადის რა. აი მაგათო ჰეგელის
გონის ფენომენოლოგია, ხო? ანუ იწყებს ნეგაციის, უარყოფით, მოსწორებით, ხუმრობით შეიძლება ანუ ტერმინატორი შევარყოთ რა, ასეთი ფიგურა გამოყავს ეგრეს, რომელიც ამ გეშტალტებს აქეთ რისურს და ანუ სადღაც ის ყველაფერს ანადგურებს, ხო? აი ბოლოს მაინც პოზიტიურ რეზულტატამდე რაღაც სახცეს, აბსოლუტურ მოსახცევს, სადაც არის ეს პოზიტიური. აი ამ შემთხვევაში, სხვადასხვა ხო ფენომენოლოგია გამახსენდა. ეგ ერთი თავი არის, ხო ესეთი გეშტალტების შემოხსნა. ხო ეს სხვადასხვა სცენაზე ძალიან სცენური არის ეს ფილოსოფიური ტექსტი და შემოხავს ეს, ხო, ანუ სტოიციზმი, სკეპტიციზმი და უბედური ცნობიერება. სამივე ჭირს ამას. ანუ სტოიკოსიც არის, სკეპტიკოსიც არის და უბედური ცნობიერება. ძალიან ხო და ანუ ხო ეს შედარების რო ანუ ამ პიესაში არ არის რა რაღაც ის ბოლოს რაღაც პოზიტიური ნოტა არ არსებობს რა. უბრალოდ აი ასე მაინც აი ძალიან რო ვიცავდოთ, ასე შეიძლება დავინახოთ, რომ ანუ რაღაცის მნიშვნელობა შეგავაჩვენოთ ასე რომ აი ამოვიღოთ ის და აი გადააყდება რა გამოჩნდება მისი მნიშვნელობა რა. ხო ანუ რო ამოვიღოთ სამყაროდან ეს ნამდვილი ქრისტიანული ანუ რაც არის ქრისტიანობის არსებით ეს არის მადლის რელიგია, სიყვარულის პატიების ანუ ეს რო ამოვიღოთ ამას გვაჩვენებს რა ამის გარეშე რა არის რა და შეიძლება ასე უფრო დავინახოთ იმ ფასეულობების მნიშვნელობა. შეიძლება სიკვდილში იყო თამდანა ხამეთმა რაც პოდეშს თამდა ყოველთვის მოყოლება რა. სანამ ჩავიდა და მამამისი გარე იქნებოდა გონიათ იყოს არადროს არ ვიფიქრე იქა ეს ყოფილი არ ყოფილი საკითხავია და ეს გადატრიალება მოხდა. და აი მამის გააცნობიერა რომ უკვე მოკვდებოდა და იგი უკვე უხელარებული გახდა და მაგან გამოიწვია მაგის პერიოდი. ანუ 30 წლამდე ძალიან არჩევდა. მადლობა თქვენ ძალიან სამიტერის შეხვედრა იყო, უნდა გავუცეთ ეს ბასუს გავუთ დავამთავროთ. მადლობა ყველას. კარგად.